ეს ბავშვები ვალდორფის ბაღში დადიან, სადაც არ არსებობს ასაკობრივი დაყოფა. 3-დან 6 წლამდე ბავშვები ერთად ემზადებიან სკოლისთვის. შექმნის დღიდან ეს ვალდორფის ბაღის სკოლამდელი პედაგოგიკის მთავარი პრინციპია. ახლა თუ შეიხედავთ, ნახავთ, აი სასკოლო გოგონა ზის და ქსოვს თავის ხალიჩას. იქ პატარებმა თეატრი გააკეთეს და თავის მეგობრებს ელოდებიან. აკეთე უკვე გაიშალდა დაბადების დღის მაგიდა. დღეს დაბადების დღეზე იმობენ. დღის მანძილზე აი გადაკვეთა არის ძალიან ჰარმონიული და საინტერესო პატარების დიდებთან. პატარებისთვის ზოგჯერ არ არის დიდების საინტერესო, მაგრამ ის თვალსაწიერში ყავთ. სივრცეში მთლიანად ამას მოიცავთ, თავის საქმეს აკეთებენ. და საინტერესო ის არის, რომ ამით პატარა ბაძავს დიდს. ეს რას აკეთებენ დიდები? ეს თანდათანობით, ესე იგი თანმიმდევრულად ისინი იზრდებიან და ერთი სული აქვს, აი როდის გახდებიან თვითონაც დიდები, რომ რასაც დიდები აკეთებენ და უშუალოდ ხალიჩას ქსოვენ ახლა. როდის მოვაიზრო, რომ თვითონაც ის ხალიჩა მოქსოვონ. და ამით უყალიბდებათ ნება, უყალიბდებათ აი მოთმენ, აი რომ ჩვენ ხო ქართველებს ძალიან გვიჭირთ ყველაფერი უცებ გვინდა. ამათ შეუძლიათ, რომ დიხანს ელოდო, როდის მოვა მისი რიგი, როდის გახდება დიდი, რომ მანაც ის გააკეთოს. პედაგოგიც უნდა იყოს მისაბაძი ბაღში, ხო? ჯგუფში როზის პედაგოგი ბავშვის მიმართულებას, ანუ შენ ახლა ეს უნდა გააკეთო, შენ ახლა ეს უნდა გააკეთო, ესეთ მიმართულებები ჩვენთან არ ხდება. ბავშვები უყურებენ, რას აკეთებს პედაგოგი, რას აკეთებს ბავშვები და ბაძავენ ერთმანეთს. და ზუსტად ეს არის სოციუმისთვის, ანუ ეს არის ზუსტად შერეულ ასაკობრივი ჯგუფის უპირატესობა, ხო? სხვადასხვა ასაკის ბავშვები რო, ანუ ამ პატარა ბავშვს დაუშვათ მაგალითის როგორ 3 წლის ბავშვს ყავს მისაბაძი მაგალითი, მასზე უფროსი 1 წლით, მასზე უფროსი 2 წლით, 3 წლით, 4 წლით, ხო? ვისაც შეხედავს და უფრო რთულ რაღაც დავალებას შეასრულებს, რომელსაც ჯერჯერობით ვერ ასრულებს. დიდების რუნავენ პატარებზე. კარგად ახსენდებათ, როცა ისინი პატარები იყვნენ, მათაც უჭირდათ, ზოგჯერ ისინი სტიროდნენ, მათაც უჭირდათ თავის დამკვიდრება და ახლა იმდენად ტოლერანტები არიან პატარების მიმართ, ისინი რომ მოდიან, ახსენდებათ და საოცარ მზრუნველობას იჩენენ. ეს არის აი ბუნებრივი სოციალური გარემო, როგორიც არის ოჯახში. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით დღეს ჩვენთან სტუდიაში. განწყობა საკმაოდ პოზიტიურია, იმიტომ რომ ახალგაზრდები, პატარა ადამიანები იყვნენ ახლა ჩვენთან ერთად. სკოლამდელი განათლება ბავშვის აკადემიური და სოციალური განვითარების ფუნდამენტია. საერთაშორისო კვლევები დასტურდება, რომ ბავშვი, რომელიც სკოლამდე განათლებას იღებს, მომავალში უკეთ სწავლობს. სკოლამდელ განათლებაში ინვესტირება ეს არამხოლოდ ბავშვის განვითარებისთვის ჩადებული ინვესტიცია, არამედ საზოგადოების განვითარებისთვის გაღებული ხარჯია. საერთაშორისო გამოცდილება და პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ ყოველი 1 დოლარის ინვესტიცია ადრეულ და სკოლამდელ განვითარებასა და განათლებაში სახელმწიფოს 7 დოლარის ოდენობის მოგება დაბრუნდება. ეს სიტყვები საშა გრაუმანს ეკუთვნის, რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდის საქართველოს წარმომადგენლობას ხელმძღვანელობს. სხვა შორის ბატონი საშა დღეს ჩვენთან სტუმრად გახლავთ და დანარჩენ სტუმრებთან ერთად ვილაპარაკებთ ასევე რას შეცვლის სკოლამდელი განათლების ახალი რეფორმა ბავშვებისთვის, მშობლებისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის. ძალიან დიდი მადლობა და გთხოვთ მობრძანდეთ მიკროფონთან. ბატონო გრაუმან, პირველ რიგში სანამ ახალ კანონ პროექტს შევეხებოდეთ, მე მინდა მოკლედ გავაცნოთ საზოგადოებას და აუხსნათ თუ რას ნიშნავს და რა დანიშნულება აქვს საერთოდ სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის მიღებულ განათლებას, რომელიც არის ზოგადი განვითარებისთვის აუცილებელი. You absolutely right. თქვენ აბსოლუტურად მანცარდებით. სკოლამდელი განათლება მართლაც კრიტიკული მნიშვნელობის არის ბავშვის განვითარებისთვის, იმისათვის რომ წარმატებული იყვნენ როგორც ცხოვრების განმავლობაში, ასევე სკოლაში. ერთი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ჩვენ ვიცით რომ ბავშვი, რომელიც სულ მცირე 1 წლის განმავლობაში დადის სკოლამდელ დაწესებულებაში, 3-ჯერ მეტი ალბათობით
იქნება 10 წინავე მოსწავლეებს შორის 14 წლის ასაკში. ეს არის რასაც ეხება სასკოლო განათლება, სწორედ ამიტომ არის მნიშვნელობა სკოლამდელი განათლება, სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი სკოლამდელი განათლება. და სკოლამდელი განათლების ხარისხი არ არის სახარბიელო, ბავშვების რაოდენობა ძალიან დიდია და ზოგ ჯგუფში შეიძლება 50 ბავშვიდანაც იყოს ხოლმე. და როდესაც მონიტორინგი გავუწიეთ სკოლამდელ დაწესებულებებს, ბევრი ბავშვი აღმოსაძალადობის მსხვერპლი და სწორედ ამ გარემოში ბავშვები ვერ სწავლობენ. და სწორედ ბავშვები ნამდვილად ვერ იქნებიან სათანადოდ მომზადებული სკოლისათვის. სწორედ ამიტომ არის ასეთი კრიტიკული მნიშვნელობის რეფორმა, იმიტომ რომ პირველად საქართველოში მართლაც ყალიბდება სისტემა სკოლამდელი განათლებისთვის, სადაც განსაზღვრული იქნება სასწავლო სტანდარტები, სადაც განსაზღვრული იქნება ასევე აღმზრდელი განათლების კვალიფიკაციის სტანდარტები და ასევე კიდევ თუ როგორ უნდა მომზადდნენ ბავშვები სკოლისთვის. სწორედ ეს არის მართლაც ძალიან დიდი მიღწევა, რომ საქართველომ ეს ვალდებულება აიღო თავის თავზე, რომ განვითარდეს სკოლამდელი განათლება, რომ ამგვარი გზით მოხდეს ინვესტირება მომავალში. და მართლაც სწორედ ამაზე მუშაობს ადამიანის უფლებათა კომიტეტი პარლამენტში და მართლაც ეს არის კარგი ინიციატივა, რომ ეს კანონი მიღებული იქნას და ჩვენ ამ პროცესში. ძირითადად რა კრიტერიუმებით უნდა განისაზღვრებოდეს სკოლამდელი მაღალ კვალიფიციური განათლება, რომელიც ვთქვათ შემდეგ გამოადგება ბავშვს უკვე სკოლის პერიოდში და ზოგადი განათლებისთვის უმაღლესი ან პროფესიული მნიშვნელობა არ აქვს. რა ძირითადი კრიტერიუმებია, რომელიც თქვენ გაითვალისწინეთ აი ამ სისტემაზე მუშაობის დროს? The number of things that need to be in place. ბევრი რამე უნდა იყოს, რასაკვირველია, პირველი არის გარემოს, რომელიც ადეკვატური უნდა იყოს ბავშვებისთვის და რასაკვირველია, მნიშვნელოვანი არის აგზელ პედაგოგების სათანადო კვალიფიკაცია. ჩვენ ძალიან გვეხარია, რომ პრემიერ-მინისტრმა 2014 წლის აპრილში განაცხადა, რომ და ასევე კიდევ სთხოვა განათლების სამინისტროს, რომ განეახლებინა აგზელების სტატუსი პედაგოგის სტატუსამდე. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულება, რაც აიღეს, იმიტომ რომ უზრუნველყოფა უნდა მოხდეს იმისა, რომ სკოლამდელი განათლების აგზელ პედაგოგს ჰქონდეს სათანადო ანაზღაურება, რადგანაც მათი როლი ძალიან მნიშვნელოვანია. სკოლამდელი დაწესებულების აგზელებს მართლაც უნდა ჰქონდეთ საშუალება, რომ შეასრულონ თავიანთი როლი და ფუნქცია, რაც ძალიან რთული არის. სკოლაში ვიცით, რომ ბავშვები ხედან და შეგიძლიათ პირდაპირ ესაუბროთ, მაგრამ სკოლამდელ დაწესებულებაში სასწავლო გარემო არის განსხვავებული, განსაკუთრებით უფრო რთულია და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ პედაგოგები ამისათვის კვალიფიცირებულნი იყვნენ. სკოლამდელი მასწავლებლებისთვის მნიშვნელოვანია, რომ განეცადოს სასწავლო კრიტერიუმები. და კიდევ ასევე მნიშვნელოვანია ჯგუფის ზომა. საერთაშორისო დონეზე ჩვენ ვიცით, რომ სკოლამდელ დაწესებულებაში 15-დან 22-მდე შეიძლება იყოს ბავშვების რაოდენობა, იმიტომ რომ ყველა ბავშვმა მიიღოს სათანადო ყურადღება. და მცირე ასაკის ბავშვებში მაქსიმალური რაოდენობა უნდა იყოს 15. და ეს არის კიდევ შემდეგი მნიშვნელოვანი საინტერესო მნიშვნელოვანი ასპექტი. და კიდევ რაც შეეხება მეორე საკითხს, ყველა ბავშვი უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ სულ მცირე ერთი წლის განმავლობაში იაროს სკოლამდელ დაწესებულებაში, რათა უკეთესად მოემზადოს სკოლისთვის. და სკოლამდელ დაწესებულებაში რა განათლებას აღიღებენ ბავშვები, ეს განსხვავდება სკოლაში მიღებული განათლებისგან და აუცილებელია, რომ პედაგოგები ამისათვის იყვნენ მზად. და სწორედ ამიტომ აუცილებელია, რომ ბავშვისათვის შეიქმნას სახალისო სასწავლო გარემო. ძალიან დიდი მადლობა, თქვენ შეგიძლიათ დაიკავოთ თქვენი ადგილი. ქალბატონ ეკას მინდათ ხო ახლა მოვიდეს მიკროფონთან და რა თქმა უნდა პირველი შეკითხვა კანონ პროექტზე ხება, რომელიც თქვენი ინიცირებულია. რა ახალი სტანდარტებია ახალ კანონ პროექტში, რომელიც აეხლა მუშავდება და თუ არ ვწდები მეორე განხილვაზე იყო რაღაც შენიშვნები და რეკომენდაციები, თუმცა როგორ გაითვალისწინებთ ამას, მოდით ეს გადაცემის მსვლელობისას გავიაროთ. ახალ კანონ პროექტთან დაკავშირებით სტანდარტები, რომელიც შეიმუშავა. მოგესალმებით ყველას, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მიულოცავ დღეს ყველას, მინდა მიულოცო დღეს გიორგობის დღესასწაული და მართლაც განსაკუთრებული მადლობა, რომ ამ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმაზე კიდევ ერთხელ ვესაუბრებით ძალიან ბევრი ადამიანს, ვისაც ეს აინტერესებს. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო რეფორმა, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ და საკმაოდ, ესე ვთქვათ, გრძელვადიანი რეფორმა, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი პროცესი და ეხება ბავშვებს. აბსოლუტურად გეთახმებით, შესავალში თქვენ თქვით სწორედ ის მთავარი კონცეფცია და პრინციპი, რომ რეფორმა, რომელიც არის ბავშვთა
მომავალი განვითარებისთვის, ეს ემსახურება იმავდროულად საზოგადოების განვითარებას. ეს არის ყველაზე ღირებული ინვესტიცია, რომელსაც სახელმწიფო დებს ამ სფეროში. ეს პროექტი, ანუ ეს რეფორმა, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია მზადდება და მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი მე ვიტყოდი, არა, უფრო თამამად ვიტყოდი. ასეთ გრძელვადიანი მზადების პროცესი ჩვენი ხელისუფლების პერიოდში მე არ მახსოვს არც ერთი რეფორმისთვის. აი ჩვენ დაახლოებით უკვე 2 წელია რაც კომიტეტში მუშავდება ეს ახალი რეფორმა, თუმცა იქამდე გაეროს ბავშთა ფონდი საკმაოდ დიდი ხანი და ძალიან ბევრს მუშაობდა ამ რეფორმის იდეაზე. ქალდონეკა, სანამ გადავალთ უშუალოდ კანონ პროექტზე და რეფორმაზე, ძალიან მაინტერესებს. გაეროს ბავშთა ფონდთან ერთად კიდევ ვინ მონაწილეობდა ვთქვათ აი ამ ყველა. აი წარმოგიდგენთ, ეს იყო ძალიან ფართო სპექტრი იმ ადამიანებისა და წარმომადგენლობის თვალსაზრისით მონაწილეებისა, რომელიც აი არ ვიცი რომელი სივრცე დარჩა, რომელი სფერო, იმიტომ რომ აი გეტყვით, გარდა იმისა, რომ ჩვენთან სამუშაო ჯგუფში იყო საპარლამენტო წარმომადგენლობა, რა თქმა უნდა, გაეროს ბავშთა ფონდი, იყვნენ ექსპერტები, მუშაობდა მთავრობა, ყველა სამინისტრო იყო ჩართული, აბსოლუტურად ყველა უწყება, ბაღების გაერთიანება, ექსპერტები. შემდეგ ჩვენ დავიწყეთ ღია დისკუსია, იყო თბილისში პრეზენტაცია, იყო რეგიონებში საჯარო პრეზენტაციები, აჭარა, სამეგრელო, იმერეთი და იყო აი 600-500 კაცი ესწრებოდა, მაგალითად სამეგრელოში პრეზენტაცია რო გავაკეთეთ, იმერეთში იყო ძალიან დიდი და ყველა რეგიონში ვაპირებთ, რომ აუხსნათ კარგად ჩვენს მოქალაქეებს, ბენეფიციარებს, იმ ადამიანებს, ვინც მომხმარებელი და რეალურად უნდა მიმტანი იყოს ამ ახალი რეფორმის, იმიტომ რა არის რეფორმა? რეფორმა არის ძალიან კომპლექსური. მე ამ შესავალ ნაწილზე იმიტომ ამახვილებ ყურადღებას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რეფორმა, როდესაც იწყება, რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს ჩართული და რაც შეიძლება გახსნილი იყოს რეფორმის მომზადების პროცესი, რომ ყველა ის შესაძლო სირთულე რაც შეიძლება ახლდეს ასეთი ტიპის რევოლუციურ ცვლილებებს, რაც უნდა მოხდეს სკოლამდელ დაწესებულებებში, რომ წინასწარ იყოს დანახული და გათვლილი. და მინდა გითხრათ, რომ კომპლექსურად ეს რეფორმა გულისხმობს ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც ბრუნდება და რაც არ არის დღეს სკოლამდელ დაწესებულებებში, ეს არის საგანმანათლებლო პროცესი. აი მე თქვია, ეს არის ახალი კანონი, პირველად დაიწერა, იმიტომ რომ არ არსებობს არანაირი სამართლებრივი რეგულაცია არ არის დღეს. ერთადერთი ნორმა თვითმმართველობის კოდექსში, რომ მუნიციპალიტეტი აფუძნებს მის ტერიტორიას დაწესებულებას, როგორ ფუნქციონირებს, რა სტანდარტები უნდა ქონდეს, რა სასწავლია, როგორ ასწავლიან, რითი იკვებებიან, როგორი ჰიგიენური სტანდარტი უნდა იყოს, როგორი უსაფრთხოების წესები. კანონით ეს არ იყო დარეგულირებული და სახალხო დამცველის ანგარიში ძალიან დიდი ყურადღება ეთმობოდა ამ საკითხებს, მათ შორის კვლევებში. საჭიროება რო არის, ამაზე არ ვდაობთ. ამიტომ დავიწყეთ განათლების შემოტანა, რაც არის უმნიშვნელოვანეს, როგორც ეს არის ევროპულ ქვეყნებში, რომ სკოლამდელ დაწესებულებებში ბავშვები ემზადებიან სკოლას შესასვლელად. განათლება და კანონს ამიტომ ქვია სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ. შემდეგ შემოდის უკვე აუცილებელი კომპონენტები, როგორც არის ინფრასტრუქტურა, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ანუ როგორ პირობებში უნდა იყვნენ ბავშვები, სანიტარო-ჰიგიენური კვება, ჰიგიენა და ეს ყველაფერი არის კომპლექსში და აუცილებელია, რომ ამ სტანდარტს აკმაყოფილებდეს ყველა დაწესებულება. ეს იქნება კერძო თუ საჯარო. რატომ? იმიტომ რომ გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენცია ბავშვის უფლებებს განსაკუთრებულ წერილში განიხილავს. სახელმწიფო არის ვალდებული შექმნას აუცილებელი სტანდარტი, რომ ყველა ბავშვი ფოთში იქნება, თბილისში თუ ვანში, ის ბავშვი იღებდეს საუკეთესო სერვის სახელმწიფოსგან. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ საჯარო ბაღები, რომელიც უფასო გავხადეთ, ეს იყო პირველი ნაბიჯი, რომ ყოფილიყო ეს ბაღები ხელმისაწვდომი ყველასთვის. დავიწყეთ უკვე მეორე ეტაპი, რაც გულისხმობს იმას, რომ საჯარო ბაღებს ჰქონდეთ უფრო მაღალი სტანდარტი სახელმწიფოს მხრიდან შეთავაზებული უფასო სერვისის, ხოლო კერძო ბაღებს, რომელსაც ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ არ ემუქრება არაფერი, გარდა იმ აუცილებელი პირობების დაკმაყოფილებისა, რომელიც ანუ სტანდარტს უნდა დაემორჩილონ, ეს არის გათვალისწინებული. დაექვემდება რომ ყველა დაწესებულება სტანდარტს, იმიტომ რომ ბავშვის ინტერესია მნიშვნელოვანი. მაგრამ მშობლის არჩევანი ხო არის ჩაგრება? თუ შობელს უნდა ვთქვათ, რომ წაიყვანოს თავისი შვილი კერძო დაწესებულებაში და ცოტა სხვა ტიპის განათლება მისცეს, სადაც უნდა იქ წაიყვანოს. არავითარი არჩევანი არის ღუდება, მაგრამ სადაც არ უნდა წაიყვანოს ეს ბავშვი,
ბავშვს ის აუცილებელი სტანდარტი უნდა დახვდეს, რასაც სახელმწიფო ადგენს ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე. მაშინ აი ამ სტანდარტზე ხომ არ ვისაუბროთ, რა იქნება ეს აუცილებელი სტანდარტი? ჩვენი თავი ხიბლი ამ რეფორმის და მე ისე მიყვარს ეს რეფორმა გულწრფელად გითხრათ. აი ჩემს ერთ-ერთი უსაყვალესი თემა. უნიშნელოვანესი რეფორმა ამაში აბსოლუტურად. აი მართლაც ვიტყვი, ყოველას ყავს შვილები, ყოველას გვეყოლება შვილიშვილები ალბათ და ყოველას ეხება. ეს ისეთი თემაა, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ასაკში ბავშვისთვის ყალიბდება ისეთი უნარჩვევები, რომელიც მას მთელი ცხოვრება შემდეგ გამოადგება. ამიტომ ძალიან ღირებულია ის, რომ სახელმწიფომ თქვას, რომ ყველაფერი უნდა გააკეთოს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვართ დიდარი ქვეყანა. ამ ხრივ ინვესტიციები უნდა იყოს გაღებული. მიუხედავად როგორი მომგებიანი აღმოჩნდა ეს ინვესტიცია, ეკონომიკური და საკურველია, რასაკურველი, იმიტომ რომ არის რა თქმა უნდა ამ პროექტზე, როცა მუშაობდით რეფორმაზე, ჩვენ ბევრი ვიმუშავეთ ფინანსთა სამინისტროსთან და რატომ ავიღეთ 4 წელი. ერთის მხრივ ეს 4 წელი კარგია იმ არსებული ბაღებისთვის, რომ ისინი მოემზადონ და ამ სტანდარტებს დაუახლოვდნენ, რომ არავინ არიფიქროს, რომ აი კანონი ამოქმედდება და ვაიმე ხა მე ხომ არ დავიხურები, არა, პირიქი, ჩვენ ახალი ბაღები გვჭირდება. და ბევრად მეტია მოთხოვნილება, ვიდრე დღეს არის. ამიტომ 4 წელი არის ის დრო, როდესაც საბოლოოდ ყველა არსებული დაწესებულება ამ სტანდარტებს დააკმაყოფილებს და ავტორიზაციას გაივლის. ამისთვის კი აუცილებელი იქნება უბრალოდ რამდენიმე იმ პირობის დააკმაყოფილება, რომელიც დადგინდება მთავრობის დადგენილებით, როგორი უნდა იყოს ეს პირობები, მაგალითად როგორი სივრცე ჭირდება, როგორი ხო და რაცა საუბრობ აი კვების და სხვა ტიპის სტანდარტებზე, ეს დავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რა მოწონთ კიდევ, აი განსაკუთრებით საჯარო განხილვები მქონდა, ამგზდელ პედაგოგის სტატუსი ბრუნდება, ნინო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს აქვს ამგზდელი სტატუსი და საგანმანათლებლო პროცესი რადგან არისო, ამიტომ არ ქონდათ პედაგოგის სტატუსი. ჩვენ ამ ახალი რეფორმით ორი კატეგორია ყავს: ამგზდელ პედაგოგი და ამგზდელი. ამგზდელ პედაგოგი, რომელიც უნდა მომზადდეს ამ ახალი სტანდარტისთვის, ან გადამზადდეს, ან მომზადდეს, მას თავისი მაღალი სტანდარტი ექნება, ანაზღაურებაც მაღალი უნდა კონდეს, ვიდრე დღეს აქვს. ესეც არის უმნიშვნელოვანი თემა და მუნიციპალიტეტები მოემზადებიან, რომ გაიღონ მეტი რესურსი იმისთვის, რომ ახალი ბაღი აშენდეს, ან არსებული იყოს უფრო უკეთესი, ვიდრე დღეს არის. ანუ ეს არის კომპლექსური რეფორმა, რომლისთვისაც ჩვენ ემზადებით. მეორე მოსმენა იყო პარლამენტში, მეორე მოსმენა მიიღო მხარდაჭერა ამ ძირითადმა პრინციპებმა და ძირითადმა ნაწილმა და აი მართლა ჩემს მოულოდნელი იყო, რომ მეორე მოსმენის დროს გაჩნდა ეს ერთი განსხვავებული, ესე ვთქვათ, შემოთავაზება. მოდით მოვისმინოთ არგუმენტი, სწორედ აი ამ, ხო, რომელიც გახდა ჩვენი დისკუსიის. და შეგვიძლია სწორედ დისკუსიაში ჩავერთოთ. თუ შეიძლება, ქალბატონ ანა, მობრძანდით ვალდორფის? მე დავბრუნდები, ხო? გნებავთ, ბრძანდებოდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა საკმაოდ მნიშვნელოვან დისკუსიას ეკა, შეგიძლიათ იყოთ. ძალიან დიდი პროცესი, თქვენ გქონდათ ეს მოსასწრება სწორედ თქვენი ბაღის სტრუქტურიდან და სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ ეწინააღმდეგებით შერეული ჯგუფების არარსებობას. რა არის ის არგუმენტი, რაც თქვათ, თქვენ გაძლევთ იმის თქმის საშუალებას, რომ უნდა არსებობდეს შერეული ჯგუფები? ჩვენი ბაღი, ვალდორფის ბაღი, თბილისში უკვე არსებობს 25 წელია და საკმაოდ წარმატებულად. ამისთვის ჩვენ პედაგოგებს, აღმზდელებს გაგვაჩნია შესაბამისი განათლება და ძალიან დიდი გამოცდილება თეორიული და პრაქტიკული. და ამ კანონით, რომელიც ძალაში უნდა შემოვიდეს, ესე რამე სპეციფიური ცოდნა, რაც თქვათ ამ ტიპის, თქვათ, ეს განათლება საქართველოში ჯერ ისე საფუძვლიანად არ არსებობს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ეს სპეციალური განათლება ვალდორფის საბავშვო ბაღის აღმზრდელის გერმანიაში მიღებული ყველა ჩვენგანს, ვინც არის მთავარი მასწავლებელი ჯგუფში. და უკვე მარტო ერთი კი არა, ზოგიერთ ჯგუფში ორ-ორიც არის, რომელსაც სრულფასოვანი განათლება აქვს მიღებული. და ეს ჩვენი პედაგოგიკა ზუსტად ეფუძნება შერეულ ბაღებს, შერეულ ასაკობრივ ჯგუფებს. და რა არის უკეთესი იმაში, რომ თქვა შერეული ტიპის ჯგუფები არსებობს? ისეთ აი შერეული ჯგუფი ეს არის ოჯახთან ძალიან დაახლოებული გარემო. ოჯახში ჩვენ ვიცით ყველამ, რომ დიდ ოჯახებში ძალიან კარგი სოციალური უნარები აღიზრდებოდა, თავობიდან ყოველთვის ესე იყო. და ეს ჩვენი პრინციპით, ესე იგი, უნდა იყოს ჰარმონიული ოჯახთან მიახლოებული გარემო, სადაც არსებობს ბავშვების
სამი, ოთხი, ხუთი და სასკოლო ასაკის. ამ შემთხვევაში პატარები უყურებენ დიდებს, ბაძავენ მათ და მათგან სწავლობენ, დიდები კიდე მზრუნველობას იჩენენ. Და როცა ერთი ასაკის ბავშვი დაუშვათ ყველა სამი წლის, ყველას უჭირს თავიდან თავის დამკვიდრება. Ყველა უყურებს ერთმანეთს, ის ტირის, ესეც ტირის, იმას უნდა, იმასაც უნდა, ის ჯიუტობს, ისი ჯიუტობს. Მაგრამ პირობები თანაბარია, ამაზეც ხო შეიძლება ვიფიქროთ. Ამ შემთხვევაში პირობები თანაბარია და როცა თქვა შეერეული, მე არაფერზე გეწინააღმდეგე, უბრალოდ კითხვებს ვსვა. Ხომ შეიძლება რომ ამ შემთხვევაში უფროსმა ბავშვმა ან დაჩაგროს პატარა. Ან მე უბრალოდ კითხვებს ამთავრებს, ჩემს ოჯახში სამი სხვადასხვა ასაკის ბავშვია და სხვათაშორის შეერეული ჯგუფების პრინციპში სადღაც მომხრე მე ვარ. თუმცა ეს არაფერს ნიშნავს, მე უბრალოდ კითხვებს დაგისვამ. Და აი ესეთი კითხვა ახლა ამას არავინ არ დასვას ოჯახში. ოჯახში არსებობს პატარაც, დიდი საშუალო ასაკის და იქ ვარ ჩაგრავენ. Და ზუსტად იმიტომ ვთქვი რომ შეერეულ ესე იგი დიდ ოჯახში სადაც დიდი ბევრი რაოდენობა ბავშვების ის ზუსტად სოციალური უნარები განსაკუთრებულად კარგად არის განვითარებული. Იქ დაძმები ყოველთვის უნავენ უმცროსზე და უმცროსები კიდე დიდებზე. Და აქ როცა ერთი ასაკის არის, მაშინ აი ეს ჭიდილი არის ხოლმე. Და ჩვენთან აი როგორ ხდება, აი სიუჟეტში ის კი ჩანდა. Როცა დიდი პატარები რომ მოდიან, მათ ახსენდება თვითონაც რომ იყვნენ პატარები, თვითონაც რომ ტიროდნენ და ის მისი კონკურენტი არ არის, როცა პატარას უნდა და გაჯუტდება, ჯერ წესები არ იცის და ელოდება როდის ისწავლის წესებს და ძალიან მისი ესმის, უგებს მას და ეხმარება. და ამ შემთხვევაში ბევრად უფრო მარტივია ჩვენთვის შერეულ ჯგუფში მუშაობა, ვიდრე დაუშვათ ასაკობრივში, სადაც ყველა სასკოლო, ყველა არის ლიდერი, რომელსაც უნდა პირველობა და აიქრობენ, აი მე შენზე უკეთეს. ეს იქ არ ხდება. ეს თანაბრად არის გადანაწილებული, არის სამწლიანები, სადღაც ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო რაოდენობა ბავშვების, რომელიც არის კანონპროექტში შეზღუდული, რომ 10 ბავშვი. ეს კანონპროექტი რაიმეთი ზღუდავს იმ პედაგოგიკის, აი თქვა იმ მიმართულებას, რომელიც მხოლოდ ბავშვების რაოდენობა. ეს იქ არის მითითებული, რომ ესე იგი, თუ ბავშვების რაოდენობა არ არის საკმარისი, მაშინ უნდა ჯგუფი დაკომპლექტდეს მომიჯნავე ასაკის ბავშვებით. და ამ შემთხვევაში ჩვენ ყავს საკმარისი რაოდენობა არის 120 ბავშვი ჯგუფის ბახში. Там შემთხვევაში ჩვენ ეს გვიზღუდავს უკვე ჯგუფების შერეული ჯგუფების ჩამოყალიბებას. Თუ არის 10-ზე მეტი ან 15-ზე მეტი, მაშინ უნდა იყოს ასაკობრივი დაყოფა ჯგუფების. Და როცა არის 120 ბავშვი, ხო ვერ გავაკეთებ 15-15 ბავშვიან ჯგუფებს, იმიტომ რომ შეგვიძლია უკვე გავაკეთოთ ასაკობრივი ჯგუფები. ეს არის წინააღმდეგობა ჩვენ. Აი ეს კონკრეტული მუხლი შეიძლება იყოს, თქვა, აი ამ შემთხვევაში გათვალისწინებული ახალი კანონპროექტი. Ჩვენ მქონდა შეხვედრა რამდენიმე დღის წინ, შევხვდით, უბრალოდ მე კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან წუხვა რომ გვიან გამოგვეხმაურნენ და შეიძლებოდა უფრო ადრეულ ეტაპზე მეტად ბევრი დრო იქნებოდა მათ შორის აი ამ საკითხებზე რაღაცნაირად დისკუსიაც ყოფილიყო და კონსენსუსამდე მივსულიყავით, მაგრამ იმ ეტაპზე მოხდა ამ წინადადების შემოსვლა, წინადადების ჩემსა, როცა უკვე პარლამენტს მიღებული ჰქონდა ძირითადი პრინციპები. Да, амитом არის დღეს ეს სირთულე. თუმცა ჩვენ გავითვალისწინეთ, ოდესაც ამ ახალ რეფორმაზე მუშაობდით, რომ შეიძლება იყოს ისეთი ბაღები, სადაც არ აღმოჩნდეს ერთი ასაკის რაოდენობა საკმარისი და ამიტომ დავტოვეთ ეს შესაძლებლობა. დღეს არის ჩანაწერი, სადაც აი ხა როგორც ამბობდა, 10 ბავშვი ეწერა, თუმცა 15 ბავშვზე თქვით, რომ შესაძლებელია იყოს 15 ბავშვი შერეული ასაკის, მაგრამ რა არის ეგ თავარი პრინციპი, რაც მგონია, რომ ძალიან ცეთია, ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მთელი რეფორმა ემყარება ძირითადად საგანმანათლებლო სტანდარტების შემოღებას, რომ ბავშვი ემზადება სკოლაში შესასვლელად. რატო გჭირდება ეს ასაკობრივი დაყოფა ბავშვების? ჩვენ არ ალბათ არ უნდა იმჟელოთ, მე ყოველ შემთხვევაში არც იმ შეხვედრაზე არ მინდოდა და არც დღეს არ ვაპირებ. ვიმჟელოთ და დებატებში შევიდე, რომელი პედაგოგიური მიმდინარეობა და სამგზელო პრინციპებია უკეთესი. კარგი ბაღია. ასეთი სხვადასხვა არსებობს. რა თქმა უნდა, ბევრი შეიძლება იყოს ალტერნატიული, კარგი, წარმატებული. ამაზე ჩვენ არ ვდაობთ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ეს არის ძალიან უსაგნო დებატი, რომ ამ დებატში შევიდეთ, რა ჯობია. ჩვენ ვამბობთ, რა არის მთავარი პრინციპი. და თქვა ჩვენი ქვეყნისთვის აუცილებელი და ამ წუთას უფრო აქტუალური. ბავშვი რო სკოლაში შედის, ის უნდა ემზადებოდეს სკოლაში შესასვლელად. ამიტომ განათლების სამინისტრო ამზადებს, უკვე მომზადებული აქვს ერთიანი სტანდარტები, რა უნდა ასწავლოს 3 წლის ბავშვს, ასაკის მიხედვით 4 წლის ბავშვს, 5 წლის ბავშვს და 5-დან 6-მდე სასკოლო მზაობის პროგრამა უნდა გაიაროს. აი ამ ერთიანი სტანდარტით უნდა ისწავლოს ყველა ბავშვმა, რომ ის არ გქონდეს რაც დღეს გვაქვს.
ჩვენ არ ვიცი დღეს ერთ ბაღში რა სწავლობენ ბავშვები, სხვა ბაღში ინდივიდუალურია, ძალიან ესეთია, თვითშემოქმედებით მიდის პროცესი, შეიძლება ზოგან კარგი იყოს, მაგრამ ზოგან სავალალო სიტუაცია. ამიტომ იქ სადაც განათლების აუცილებელი პროცესი უნდა იყოს, აი რამოდენიმე საათი დღის განმავლობაში, იქ ბავშვები ასაკის მიხედვით უნდა იყოს დაყოფილი, იმიტომ რომ 3 წლის ბავშვს ვასწავლით იმას, რაც 5 წლის ბავშვს უნდა ვასწავლოთ. აი ეს არის პრინციპი. სხვა აი სივცე ხარ რომ ხედავდი ამ არაჩვეულებრივ ბავშვებს, ხო? თამაშობ, რა თქმა უნდა, თამაშის დროს ყოფით ურთიერთობებში, ის შეუზღუდავია მათი ურთიერთობა პირიქით, მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო მეტი თავისუფლება ექნება და რაც უფრო ნაკლები შეზღუდვა იქნება, შედეგი გაცილებით მაგასაც პატარა, ძალიან პატარა, აი მაგასაკში რო ვიყავი, რაც ჩამჩამ ეხსერებაში, რასაც მიგრძალავდნენ, ის მიგვიდა პრობლემას და რაც უფრო მეტი თავისუფლება გექნება უკეთესია და მე მგონია რომ ეს, არ ვიცი ხა ამაზე მე არ ვდაობ, მაგრამ ჩვენ როდესაც ექსპერტებთან და ფსიქოლოგებთან ერთად ამ საკითხებზე მუშაობდით, აი მხოლოდ განათლების კომპონენტში ვთქვით რომ ეს სტანდარტი შემოვიღოთ, რომ ბავშვები ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით გადიოდნენ სწავლების პროცესში. ამიტომ მე რა თქმა უნდა ჩვენ რაღაც კონსენსუსს მოვიფიქრებთ, იმიტომ რომ არც ეს ბაღი არ დარჩეს. ისე როგორც არც ერთი ბაღი არ უნდა დაიხუროს, რომელიც მით უფრო წარმატებულია და კარგია. ამიტომ რაღაც გამოსავალს ვეძებთ, ერთ-ერთი გამოსავალი არის ის, რომ დრო არის შეერ კიდევ, ანუ კანონის ამოქმედებიდან კიდევ ერთი წელი იქნება, ვიდრე კანონი ძალაში შევა, ან პროსად კანონის მიღებიდან ამოქმედებამდე ერთი წელი და შემდეგ კიდევ არის შესაძლებლობა, რომ არის შესაძლებელი რაღაც კონსენსუსამდე. აი ამ გაზრდილ დროში ალბათ უნდა ვიმუშაოთ აი ამ უხლის ფორმულირებაზე, რომ ისეთი შესაძლებლობა გაჩნდეს, რომ არ შეექმნას ბაღს პრობლემა, არ დაიხურება, ნამდვილად შემილა ეს თქვა და ვიპოვოთ ისეთი გამოსავალი, რომელიც კონცეფციას არ დააყენებს დარტყმის ქვეშ ჩვენ რეფორმას, რომელიც გასაგებია, ანუ ეს კომპონენტს ეკონომიკა. ანას უბელიას მე შესაძლებლობასაც გააჩნს. ანას მინდა ვკითხო ახლა მოსაზრება, მე როგორც ვიცი თქვენი ბავშვები სწორედ აქ ამბახში დადიან, აი თქვენი დაკვირვებით ბავშვები ერთ-ერთი მაინტერესებს თქვენი დაკვირვებით რა არის ის არგუმენტები, რაც თქვათ, რასაც თქვენ იშველიებთ იმ დროს, როდესაც თქვათ ამბობთ, რომ აი ასეთი ტიპის სწავლება თქვენთვის არის სრულიად მისაღები და პირიქით მოგწონთ კიდევაც. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მეძლევა თქვენს გადაცემაში მონაწილეობის შესაძლებლობა. სხვადასხვა როლში ვარ ამ შემთხვევაში, როგორც მშობელი და ასევე როგორც სპეციალისტი, რომელიც ნანა, თქვენ შეგიძლიათ დავბრძანდეთ და რომელიც 2008 წლიდან ბავშვთა დაცვის სფეროში მოღვაწეობ და პირველ რიგში, რადგან კითხოთ ამის როგორც მშობელს, ამ პლუიდან გაგცემთ მე პასუხს. მე გააცვეთილებ თქო ჩემი შვილის ამბახში მოყვანასთან დაკავშირებით მივიღე ზუსტად იმ პრინციპების იმ ღირებულებების გამო, რასაც ეს ბაღი იზიარებს და ატარებს პრაქტიკაში. ის რომ ჩემ შვილს არც ერთხელ არ უტირია ბაღში წასვლას, ანუ არც პირველ პერიოდში, რაც ძალიან იშვიათია ხოლმე, ალბათ შობლები დამეთანხმებით. არაზოს არ ქონია ამაზე პროტესტი. ის რომ ის ჰარმონიულად ძალიან ბედნიერად ატარებს დროს იქ და ვხედავ პროგრესს ყოველდღიურად, როგორ ვითარდება, როგორ იძენს ახალ უნარებს და თვისებებს, რაც მას მომავალში ცხოვრებაში გამოადგება. ეს ჩემთვის არის ძალიან ბევრის მომცემი. ზოგადად როგორც მშობელს ასევე ძალიან სურს ხაზი გაუსვა იმასაც, რომ ამ შემთხვევაში როგორც სპეციალისტმაც მინდა ვისაუბრო. არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ძალიან ნამდვილად ძალიან პოზიტიური წინ გადადგმული ნაბიჯია ის, რომ სფერო, რომელიც აქამდე ფაქტობრივად დაუნახავი იყო, ამ სფერო დაინახა სახელმწიფომ და აღიარა მის მნიშვნელობა, რომ ბავშვი, რომელიც ჯერ კიდევ სკოლამდელ ასაკში იმყოფება, მას განსაკუთრებული მოპყრობა ჭირდება და სწორედ ამ ასაკში ის რა გარემოში იზრდება, რა თქვათ განვითარების შესაძლებლობები ეძლევა, შეიძლება ძალიან დიდწილად განაპირობებდეს მის მთელ მომავალ ცხოვრებას. ასე რომ ძალიან პოზიტიურ ნაბიჯად ვაფასებ მთლიანობაში კანონს. და მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ არსებული რეალობით ან ბაღების თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა იმყოფება სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებაზე და ბუნებრივია ჩვენ მოქალაქეებმაც ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ ის ფული, რაშიც იხარჯება, თქვათ, როგორც მინიმალურ სტანდარტებს მაინც აკმაყოფილებს. მაგრამ ძალიან დიდი ხარვეზი ჩემი აზრით ამ კანონპროექტის არის ის, რომ ის ვრცელდება არამხოლოდ სახელმწიფო დაწესებულებებზე, არამედ კერძო დაწესებულებებზეც. და სწორედ აქ იქმნება პრობლემა. აქ არ არის საუბარი მხოლოდ ვალდორფის ბაღზე და სულაც რომ ვალდორფის ბაღი არ ყოფილიყო და მათ არ წამოეჭრათ ეს საკითხი.
პოტენციურად ალტერნატიული აღზრდის მეთოდების გამოყენება აპრიორი წინასწარვე არ უნდა ჩავახშოთ ამის შესაძლებლობა, ანუ კიდე ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ასევე ვფიქრობ, რომ ეს კანონ პროექტი თქვათ ჩახშობს აი ამ ალტერნატიული აღზრდის მეთოდების არსებობას. კი, როგორც მინიმუმ, რაც დღეს უკვე გამოკვეთილია, არის ეს ასაკობრივი ჯგუფების დაკომპლექტებასთან დაკავშირებით, ანუ როგორ რა პრინციპით უნდა დაკომპლექტდეს ჯგუფები და აქ უკვე ხედავთ წინააღმდეგობას კონკრეტულ ბახსა და კანონ პროექტს შორის, მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონი ეკა ბრძანებს, რომ ის იძლევა გარანტიას, რომ ეს ბაღი არ დაიხურება, არ ვიცით ჩვენ რა იქნება მომავალში. ანუ ეს უნდა ჩაიდოს ასევე, კანონმა უნდა ვთქვათ დაიცვას ამ შემთხვევაში, რომ უნდა იყოს შესაძლებლობა, რომ კერძო ბაღებმა, ბაღები, რომლებიც არ ფინანსდებიან სახელმწიფო ქვეყნის ბიუჯეტით და არამედ ჩვენ მშობლები ვიხდით ამაში ფულს, და რატომ ვიხდით ამაში ფულს? იმიტომ, რომ ჩვენ სწორედაც რომ შეიძლება არც კი ვენდობით სახელმწიფო სერვისს, არ ვენდობით მის ხარისხს და უფრო მაღალ სტანდარტში ვიხდით ფულს, ან შეიძლება ვიხდით იმაზე მეტ ფულსაც კი, როგორც მშობელი, ვიდრე გონივრული იქნებოდა ჩემი შემოსავლების გათვალისწინებით, მაგრამ მე ეს მიყრის. ეს უღირს ძალიან ბევრ ადამიანს ჩემ გარშემო და ეს ადამიანები აცნობიერებენ ამ ყველაფრის მნიშვნელობას, რომ ჩვენ ავტომატურად ვირჩევთ იმას, რაც კიდევ უფრო მაღალ სტანდარტს აკმაყოფილებს, ვიდრე ის, რასაც გვთავაზობს უფასო სახელმწიფო და უფასო არაფერი არ არსებობს, მაგრამ პირობითად უფასო. ამიტომ მე მაგალითად მომხრე ვიქნებოდი, რომ საერთოდ ამ რეგულაციების მიღმა დარჩენილიყო კერძო ბაღები, იმიტომ რომ აქ უფრო მეტად შესაძლებელი იქნებოდა, რომ მომხმარებლებსა და სერვისის მიმწოდებლებს შორის მოლაპარაკების გზით და ასე ვთქვათ მიგვეღწია საუკეთესო შედეგისთვის, არჩევანის მეტი შესაძლებლობა ქონდეს, არ შევზღუდოთ კონკურენცია და იმიტომ რომ ის მაგრამ უნდა გაუწიოს თუ არა მონიტორინგი ვთქვათ თუნდაც კვების თემას, თუნდაც სანიტარულ ჰიგიენურ ნორმების დაცვას, ის რომ თქვენ უფრო მაღალ ვთქვათ ფასი ხდით რაღაცაში, ეს ხომ არ ნიშნავს აპრიორი რომ ყველაფერი გაცილებით უფრო მაღალი ხარისხის არის? მე არც ერთ ბახს არ ვაყენებ ახლა შეურაცხყოფას, უბრალოდ ვცავ კითხვას, როგორ ფიქრობთ, არ უნდა არსებობდეს მაინც სახელმწიფო ინტერესი, როცა მომავალ თაობას ეხება ვთქვათ საკითხი? სასახად რაც ძალიან პოზიტიურად მინდა პოზიტიურ ფაქტორად მინდა გამოყვა ამ კანონ პროექტის და რაც რა თქმა უნდა უნდა ვცხადდებოდეს ყველა დაწესებულებაზე, ეს არის ის, რომ ძალადობისგან დაცვის ერთიან რეფერალურ სისტემაში ერთვება ბაღებიც. ეს ჩემთვის როგორც სპეციალისტისთვის, როგორც სოციალური მუშაკისთვის, რომელიც წლების განმავლობაში ამ სფეროში მოღვაწეობ, იყო ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემა, რომ ბაღის პედაგოგებს არ ქონდათ ვალდებულება ძალადობის ფაქტის იდენტიფიცირების შემთხვევაში შესაბამისი რეაგირება მოეხდინათ. ეს არის ცალსახად ძალიან პოზიტიური. მაგრამ დანარჩენზე მე მაინც ჩემი სუბიექტური აზრი იქნებოდა, რომ ნუ შევუქმნით დამატებით ბიუროკრატიულ სირთულეებს ბაღებს, იმიტომ რომ ამა შეიძლება გამოიწვიოს ხარისხის გაუარესებას არ გამოიწვიოს, მაგრამ შეიძლება გამოიწვიოს ფასის ზრდა, იმიტომ რომ მოითხოვს დამატებით ადამიანურ რესურს, თუნდაც ის პერიოდული ანგარიშების მომზადება და ბევრი სხვა ბიუროკრატიული პროცედურა, რაც გათვალისწინებულია კანონ პროექტით, და ასევე არ ვიცით ჩვენ რა კონკრეტულ სტანდარტებს შემოგვთავაზებენ სამინისტროები, იმიტომ რომ ესა დაგეგმილია მომავალში. აი ჩვენ ამას მოვისმენთ ყველაფერს და მერე ალბათ დისკუსიისთვის კიდე დაგვრჩება დრო. ერთ კომენტარს გავაკეთე. კი ბატონო, მერე ნინო და მერე ბატონი პატა. ერთი მთავარი რამ რაც მინდა ვთქვა. მესმის კარგად ეს არგუმენტი, მაგრამ მოდით შევხედოთ ამ ყველაფერს სახელმწიფოს ვალდებულებიდან. შეიძლება სახელმწიფომ თქვას ესეთი რამ, რომ მე ვაგე პასუხს ბავშვის უფლებებზე, თუ ის არის საჯარო დაწესებულებაში, მაგრამ თუ ის არის კერძო დაწესებულებაში, მე როგორც სახელმწიფო, რომელიც ვალდებული ვარ თითოეულ ჩემი მოქალაქის, მათ შორის ბავშვის უფლებების დაცვაზე, პასუხი ვაგო, თუ ეს უფლებები ირღვევა და პასუხს არ ვაგებ, თუ ის არის კერძო ბაღში. ამას სახელმწიფო ვერ იტყვის, ამიტომ ჩვენ ამაზე მსჯელობდით. თქვენ რასაც ამბობთ, ნამდვილად არ შეიძლება მისგან, რომ ეს არ უნდა განვიხილო. კი, ამაზე ნამდვილად მსჯელობდით. იყო თავდაპირველად მოსაზრება, რომ მხოლოდ საჯარო ბაღებზე, მაგრამ ზუსტად აი ამ სტანდარტიდან თუ ვამბობთ, რომ გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენცია სახელმწიფოს ავალდებულებს, ყველა ბავშვის უფლებები დაიცვას, რა თქმა უნდა ეს იყო მთავარი პრინციპი, როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ მხოლოდ უფასო ბაღები რო გავხსენით და იქ ბავშვებს სერვისებს თავაზობთ, მათთვის იყოს ეს კანონი და ვთქვათ, რომ ამათ არ ეხებათ, ეს არ არის სწორი მიდგომა. ეს სტანდარტს გასდის, ეს ხარის გაუმჯობესებს, რა თქმა უნდა ეს იქნება გარკვეული ფინანსური დანახარჯი ბაღებისთვის, რომელთაც ევალებათ, რომ უკეთესი სტანდარტი შექმნა ვიდრე აქვთ,
და ეს არის რა თქმა უნდა ფინანსური თემა, მაგრამ სასწორზე დევს ორი რამ: ბავშვის ინტერესი და მატერიალური მხარე. რა თქმა უნდა ბავშვის ინტერესი გადაწორეს. ამიტომ და ერთიც არ შეიზღუდება არც ერთი ალტერნატიული სწავლების ფორმა ან რა ინდივიდუალური მიდგომა. ჩვენ ვამბობთ ერთ რამეს ამ რეფორმით, რომ ის აუცილებელი კომპონენტი, რაც სწავლებისთვის, ბავშვის სკოლაში შესვლისთვის სახელმწიფომ განათლების სამინისტროსთან ერთად უნდა დაადგინოს, მოდი ყველა ბავშვმა გაიაროს. აი ამის იქე თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი სხვა რამ, სხვა მეთოდოლოგიით დაატვირთოს, სხვა სერვისები შესთავაზოთ, რომელთაც მიმზიდველი გახდება მშობლისთვის აქ კი არა სხვა ბახში წაიყვანოს. ანუ ჩვენ მინიმალურ სტანდარტებზე ვამბობთ, რომელიც აუცილებელია რომ სახელმწიფომ შექმნას, ამიტომ და სახიფათო იყო რა იცი, თუ ჩვენ ასეთ ჩანაწერს გავაჩენდით ამ კანონში, რომ ალტერნატიული პედაგოგიური მიმდინარეობები შეიძლება არსებობდეს, ეს ნიშნავს იმას, ახლა ვალდორფის ბაღი კარგი ბაღია და აქ არ არის კითხვები, მაგრამ შეიძლება ბევრი ისეთი სკოლამდელი დაცებულების კოლგის ქვეშ შეიქმნას რაღაც დაცებულება, რომელიც კანონის მიღმა, საერთო სივრცის მიღმა გადის და ბევრი რამ შეიძლება დავინახოთ აქ ბავშვისთვის ხიფათის შემქმნელი. ამიტომ მოდით გარკვეული რაღაცნაირად კანონის წინაშე იყოს ყველა თანასწორი, თუმცა თავისუფლება ექნებათ კერძო ბაღებს, მათ შეუძლიათ ბევრი ინდივიდუალური რამ შემოიტანონ, მაგრამ ეს მინიმალური სტანდარტები მოდით იყოს ყველასთვის საერთო. ეს არის კარგი ბავშვის მომავლისთვის და ეს არის მშობლისთვისაც, ასე რომ ნაკლები შეზღუდვები და მეტი უფლებები და მეტი გარანტიები ბავშვებს. მე ხარ დავიკავე. კი ბატონო, და შემდეგ კიდე მოგიბრუნდები, ძალიან მოკლე კომენტარი მე ნინო, მე ბატონ პაატასთან. კი, უბრალოდ მინდა დავაზუსტო, რომ მე ფასის ზრდაში ვიგულისხმის, რომ თავად ბიუროკრატიული პროცედურები მოიხოვს დამატებით რესურსს ადამიანს და არა ის, რომ სტანდარტების ამაღლება მოუწევთ ამ ბაღებს, იმიტომ რომ ბუნებრივია ისინი უფრო მაღალ სტანდარტს აკმაყოფილებენ კიდეც, რადგან ჩვენ მშობლები ამ დაწყებას ვიღებთ. თუმცა ავტორიზაცია არის უფასო, როგორც ახლა ავტორიზაცია თავად იქნება უფასო. ანგარიშების მომზადება ამას სახელმწიფო უფასოდ თავაზობს ყველას, რო ეს ბაღმა უნდა მომზადოს, ხალბატონო ეკა ხო კონტრაქტით ესეა გათვალისწინებთ პერიოდულ პერიოდულად თვითონ მოამზადოს. ამისთვის არის საკმო საჭირო დამატებითი პერსონალი, რომელიც ამაზე იმუშავებს. მეტი რესურსი ბავშვებისთვის. ეს ხო და ის რომ კერძო ბაღი გაიღებს მეტ რესურს ბავშვებისთვის, ეს ჩვენ დაგვიჯდება მშობელს უფრო ძვირი, არა და ეს იმ ბაღში, რომელსაც მე მეტად ვენდობი ვიდრე სახელმწიფო ბაღს. ეს ერთი და მეორე, სახელმწიფოს ბავშვზე ზრუნვის და ბავშვის დაცვის ვალდებულება აქვს მხოლოდ მაშინ, როდესაც მშობელი ვერ ასრულებს ამ ვალდებულებას. როდესაც მშობელი არ ღოს ბავშვის უფლებას და ბავშვის საუკეთესო ინტერესთან გამომდინარე სახელმწიფოს უწევს ამ როლის აღება საკუთარ თავზე. თუ როდესაც მშობელი ეს ცალკე გადაცემის თემა, მშობლისა და ბავშვის უფლებას რომ კერძო ბაღებზე უნდა გავრცელდეს, იმიტომ რომ ყველა ბავშვის უფლება უნდა დაიცვას სახელმწიფომ, აი ესე პროაქტიულად, ეს არის ჩემი აზრით. თუმცა ეს ალბათ ასე უნდა იყოს განვითარებული და ნორმალური საზოგადოების სახელმწიფო. ანუ დაიცვას უფლება ნიშნავს, რომ შესაძაც დაირღვევა და ან დარღვევის რისკი ჩნდება, მაშინ თუ თუმცა სწავლის უფლება, ეს არის აბსოლუტურად ყველა ადამიანის უფლება, რომ მიიღოს შესაბამისი სწავლა განათლება. ბაღში სიარული, ეს არის უფლება და არა სავალდებულო. განსხვავებით საგანმანათლებლო. ნინოს თუ შეიძლება მივცეთ კომენტარისთვის სიტყვა აუცილებლად? გამოგესალმებით. ქავტონა ეკა, თქვენი არგუმენტი რატომ შეიძლება წინააღმდეგობაში მოვიდეთ ამ ინიციატივის დაშვებასთან, იმიტომ რომ ეს არ ღვევს ერთიან კონცეფციას ამ კანონის, რომელიც არის დაფუძნებული განათლებაზე და თქვენ ბრძანეთ, რომ განათლება თავიდან დაბრუნდა, ასე თქო, სკოლამდელ სისტემაში განათლების მომენტი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადაწყვეტილების მიმღებებს მართლა კარგად ესმოდეთ, რას ნიშნავს სკოლამდელ ასაკში განათლების კონცეფცია და სკოლამდელ ასაკში განათლების კონცეფციას არ ურევდნენ მეცადინეობის კონცეფციაში. ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რასაც ეკრანზე ვხედავდით წეღან, სხვა სულ ერთი ეს ბავშვები შერეულ ასაკში იქნებიან თუ ერთ ასაკში, როდესაც ისინი თამაშობენ, ისინი ამავდროულად იღებენ განათლებას და არ არის აუცილებელი კი არა პირიქით, ძალიან სავალალო იქნება ჩვენ რომ ეხლა ვთქვათ, რომ აი უნდა მოვამზადოთ ბავშვები სკოლისთვის, ამიტომ უნდა დავსვათ და როგორც ხშირად ამბობენ ხოლმე, ვამაცადინოთ. ამიტომ ის პრინციპი რომ ისმინეთ გავსი რა მე ხა ჩემ საუბარში რომ როგორი წესით და როგორი პირობებით არა მე რაც მოვისმინე იმაზე გასასწორებს განათლების ერთიან
მეც სწორედ მაგაზებს საუბრობ, რომ განათლების როგორც ასეთის მნიშვნელობის აღიარება სკოლამდელ ასაკში არანაირად არ ეწინააღმდეგება ვალდორფის ან სხვა ალტერნატიული საგანმანათლებლო სკოლამდელი სისტემების დაშვებადობას ჩვენ სისტემაში. ეს არანაირად არ არღვევს კანონის კონცეფციას, რომელიც არის განათლებაზე დაფუძნებული. ამის თქმა მინდა. და თქვენ ნათქვამში, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ბავშვები მოვამზადოთ სკოლისათვის, რომ მათ უნდა მიიღონ განათლება, ამაში იქვე ტექსტი და ძალიან თქვენ შეიძლება ამას არ გულისხმობთ, მაგრამ მერწმუნეთ, რომ ჩვენი სკოლამდელი განათლება არის საბჭოთა განათლების, ასე ვთქვათ, მემკვიდრე და ძალიან ბევრი ადამიანი ამას გაიგებს ისე, როგორც ეს ხდებოდა და დღემდე ხდება და ყველა სპეციალისტი, ვინც სკოლამდელ განათლებაში თანამედროვე პრინციპების დაფუძნებას ცდილობს, სწორედ მაგას, როდესაც ვასწავლით აღმზელებს, სწორედ მაგას ვეუბნებით, რომ განათლება არ ნიშნავს სასწავლო პროცესის მოწყობას ბაღებში. და ამის თქმა სკოლის ბაღის აღმზრდელებისთვისაც და ყველა გადაწყვეტილების მიღებისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და იმის გააზრებას, რომ ალტერნატიული სისტემები არ შეეწინააღმდეგება ამ განათლების კონცეფციას, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო ბატა, მე გთხოვთ ახლა მიკროფონთან, მე აუცილებლად გადმოვალ, ბატონო გიორგი, თქვენც რომ მოემზადოთ. კი ბატონო, არა, ძან მაშინ ბძანეთ და შემდეგ გადავალ ბატონ პაატასთან. გისმენთ ყურადღებით? Look, I think we need to be clear about one important fact. There are different pedagogical approaches and they're all valid. We are not primarily concerned about the children that go to the Waldorf school. We are sure they get a good education, they get a good care in that school. The concern is with the thousands of children that right now going in public and private kindergartens receiving a very poor quality ბაღებში, სადაც ზრუნვისა და განათლების საკმაოდ დაბალი ხარისხია. ჩვენ არ ვსაუბრობთ იმ 1% ბავშვებზე, რომლებსაც შეუძლიათ გადაიხადონ იმ სახე, რომ იარონ ვალდორფის საბავშვო ბაღში. ჩვენ უბრალოდ ვსაუბრობთ იმ ბავშვებზე, ვისაც ამის საშუალება არ აქვს. ჩვენ უნდა შევქმნათ სათანადო პირობები ამ ბავშვებისთვის და გრძელვადიანი დისკუსიების შემდეგ, რაშიც მონაწილეობას იღებდა ბევრი სხვადასხვა ექსპერტი, კანონმა დაადგინა კონკრეტული სტანდარტები, სადაც რომელსაც ექსპერტები თანხმდებიან, რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს განვითარების ამ ეტაპზე, სადაც ახალგაზრდა პედაგოგებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ ამგვარი ხარისხის განათლება უზრუნველყონ. და რა საკვირველია, შერეული ასაკის ჯგუფებთან დაკავშირებით უფრო მეტი მოთხოვნა ახალგაზრდა პედაგოგებს, იმიტომ რომ უფრო დიდი მოთხოვნა არის მათ მიმართ. და თუ თქვენ შეგიძლიათ ეს მოთხოვნა დააკმაყოფილოთ, ძალიან კარგი, მაგრამ უმეტესობას ახლა არ შეუძლია ამ მოთხოვნის დააკმაყოფილება. და ჩვენ უნდა გავთვალისწინოთ ყველა ეს სხვა დანიშნული აღზრდელ პედაგოგი და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ბავშვს ჰქონდეს სათანადო პირობა, საწყისი პირობა, როდესაც ისინი იწყებენ ცხოვრებას. და რასაკვირველია, ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ ვალდორფზე, მონტესორიზე, ან თუნდაც სხვადასხვა სპეციალიზებულ საბავშვო ბაღებზე, მაგრამ უმეტესობას ბავშვების არ შეუძლია რომ იარონ ამ საბავშვო ბაღებში. რასაკვირველია, ბევრი შეკითხვა დაიბადება კანონის განხორციელების განმავლობაში და ჩვენ კონსულტაცია გაგვიწევია სახელმწიფოსთვის სხვადასხვა კანონებთან დაკავშირებით და ყოველთვის განხორციელების დროს კიდევ სხვა ახალი შეკითხვები იბადება ხოლმე. და ჩვენ უნდა ვნახოთ პრაქტიკულად როგორ განხორციელდება ეს კანონი. და რასაკვირველია, იქნება ბევრი სხვა საკითხი და რასაკვირველია, უფრო ძვირი შეიძლება დაჯდეს ამ სტანდარტების დაკმაყოფილება, იმიტომ რომ ჩვენ ხო გვინდა უკეთესი ხარისხი იქნას მიღწეული და აუცილებლად მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფოც დააკვირდეს როგორ შეიძლება ხარი დაუჭიროს ამ მაღალ სტანდარტებს. და კიდევ ჩვენ ასევე უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ კონკრეტული საბავშვო ბაღები როგორ შეიძლება მოერგონ ამ კანონის მოთხოვნას და მე შეიძლება კანონში დამატებით შესწორება ან ცვლილება შევიდეს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვამბობთ რომ კანონი სრულყოფილია. რა თქმა უნდა, შეიძლება ბევრი იდეა გქონდეს თუ როგორ შეიძლება გაუმჯობეს ეს კანონი, მაგრამ აუცილებელია რომ რაღაც მომენტიდან დავიწყოთ და ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ათასობით ბავშვი. და მართლაც ეს არის ელიტური ტიპის დისკუსია, როდესაც ვამბობთ იმ ბავშვებზე, ვისაც სხვა ტიპის საბავშვო ბაღებზე მიუწვდებათ ხელი, მაგრამ ამ ბავშვების გარდა ათასობით ბავშვებზე რომ საუბრობთ, რომლებიც ზადიან საბავშვო ბაღებში, სადაც არ არის განათლების ხარისხი,
არის ძალიან მაღალი და საკვირველია, აი ჩვენ ამბავშებს უნდა ვიზრუნოთ. მოდით დავიწყოთ და ვნახოთ როგორ იმუშავებს ეს ყველაფერი და მე უკვე თუ საჭირო გახდება შესაბამის ცვლილებებს შევიტანთ კანონში და მე რა საკვირველია ჩვენ გვექნება სხვადასხვა ვარიანტები რომ უკეთეს ხარისხიანი განათლება უზრუნველყოთ ბავშვებისთვის. ბატონო, მაია შემდეგ ბატონი პატა, ბატონო გირი, თქვენს უნდა გამობრძანდეთ მე მიკროფონთან გისმით. დებით ერთ მთავარ და მნიშვნელოვან პრინციპზე და აქ გამოსროლების მიერ გაიჟღერა თუ რა დიდი მნიშვნელობა ენიჭება აღმზრდელ პედაგოგს, რომელიც არის გარანტი ხარისხიანი სკოლამდელი განათლების მართვისა. ეს არის გარანტი, რათა ბავშვები ეზიარონ ძალიან ხარისხიან როგორც საგანმანათლებლო პროცესს, ასევე სამხედრო პროცესს. რა საკვირველია, ძალიან დადებითი არის სხვადასხვა პედაგოგიურ მიდგომებში. ძალიან დადებითი რამ არის ბევრ პედაგოგიურ მიდგომებში, მაგრამ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ თუ რა რეალობასთან და კონტექსტთან გვაქვს საქმე, როდესაც საუბრობთ საქართველოში სკოლამდელი განათლების სისტემაზე. ეს არის სისტემა, რომელიც წლების განმავლობაში არის ყოველგვარი კანონის გარეშე რეგულირებადი. ეს არის სისტემა, სადაც არ არსებობს ეროვნული სტანდარტი და სტანდარტი ეს არის ხარისხის გარანტი. ეს არის სისტემა, სადაც არ არსებობს აღმზრდელ პედაგოგების, მოდი ვთქვა, სკოლამდელი განათლების მასწავლებლების, არც მომზადების და არც გადამზადების სისტემა. და აი ამ პირობებში დღეს, როდესაც სავალალო მდგომარეობაში არიან აღმოჩენილი ჩვენი აღმზრდელ პედაგოგები, როდესაც მათ არიციან სტანდარტებით მუშაობა, როდესაც მათ არიციან ახალი პროგრამები, რომელიც პასუხობს დღეს განათლების გამოწვევებს. აი ამ პირობებში ძალიან რთული არის ალბათ მათთვის მრავალ ასაკობრივ ბავშვებთან მუშაობა, იმიტომ რომ ერთ აღმზრდელ პედაგოგს უნდა ქონდეს ძალიან კარგად განვითარებული უნარი, კარგად განვითარებული უნარი, რომ ერთდროულად მან იმუშავოს და დააკმაყოფილოს საგანმანათლებლო და განვითარების სტანდარტი სხვადასხვა ასაკობრივი სხვადასხვა ასაკისათვის ერთ ჯგუფში გარკვეული საათის განმავლობაში. საერთაშორისო პრაქტიკა ამბობს, რომ მას ასეთ პირობებში მასწავლებელთა უმრავლესობას უპირატესობას ანიჭებს ერთ ასაკობრივ ჯგუფთან მუშაობაში, იმიტომ რომ მასწავლებელს შეუძლია ფოკუსი გააკეთოს ბავშვის ერთი ასაკისთვის დამახასიათებელ საჭიროებებზე. უნდა შეიქმნას ჯერ ეს სისტემა. ამ სისტემაში უნდა გაჩნდეს სტანდარტები, მომზადების და გადამზადების პროგრამები. ჯერ უნდა ვიზრუნოთ იმ 6000 აღმზრდელ პედაგოგზე, რომელსაც საერთოდ ხელმისაწვდომობა არ აქვს ესეთ პროგრამებთან და სტანდარტებთან და რომლებიც უპირატესობას ანიჭებენ, ასე ვთქვათ, ერთი ასაკის ბავშვებთან მუშაობას, იმიტომ რომ მათი კონცენტრირება ასეთ შემთხვევაში, როგორც აღმზრდელ პედაგოგის, ბევრად უფრო მარტივი არის, ის უფრო ეფექტური არის ბავშვთან მუშაობაზე, იმიტომ რომ სხვა შერეული ასაკობრივი, ასე თქვა, ჯგუფებთან მუშაობა და ითქვა კიდევაც ეს განსაკუთრებულ, ასე თქვა, ფოკუს, განსაკუთრებულ დამატებით უნარებს საჭიროებს, რომლისთვისაც მასიურად ჩვენი სისტემა აბსოლუტურად მზად არ არის. სტანდარტებს ითვალისწინებს კანონ პროექტი, იმას რომელსაც თქვენ ახლა საუბრობთ, ითვალისწინებს. დიდი მადლობა. ბატონო პაატა, თქვენ საკმაოდ დიდხანს იკვლევდით სიტუაციას სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში და ჩვენ გვაინტერესებს როგორია რეალური სურათი, რომელიც თქვენ ნახეთ. ამ რეალური სურათი და შემდგომ ალბათ კანონპროექტზეც. თავისთავად ხადია, ჯერ დავიწყოთ იმ რეალური სურათით, რომელიც არსებობს. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, რომელიც გამოიწვია კანონპროექტის შექმნის აუცილებლობა. მე როცა რეალურ სურათთან დაკავშირებით ინფორმაციას მოგაწვით, ალბათ სიცხადე კიდევ უფრო მეტად შევა იმაში, თუ რამდენად მნიშვნელოვანია, ინოვაციურია და აუცილებელია ამგვარი კანონპროექტის კანონად ქცევა და შესაბამისად ერთიანი სისტემის ბავშვის ზრუნვის სკოლამდელი სამხედრო დაწესებულების ფუნქციონირების საკითხი. მე რამდენიმე ციფრობრივ მაჩვენებელს მოგაწვით, კერძოდ, როცა ჩვენ საუბრობთ პედაგოგთა და აღმზრდელთა გადამზადებაზე, ანუ იმ თანამედროვე უნარჩვევების შეძენასა და გამომუშავებაზე და შემდეგ ბავშვებთან მიტანაზე, რაც ხშირ შემთხვევაში თქვენ აუცილებლად რომ უნდა გაეცნო და ნახოთ ძალიან უმძიმე სიტუაციას, რომელიც განსაკუთრებით რეგიონებში და უფრო თუ დაკონკრეტებით მაღალმთიან რაიონებში ჩვენ ნახეთ, სადაც ფაქტობრივად 70-იანი 80-იანი წლების ინფრასტრუქტურული
ანუ ის სივრცე, სადაც ბავშვის ფსიქოემოციური განვითარება ხდება და რეალურად სათამაშო გარემო და ინვენტარი, რომელიც ზოგჯერ შეიძლება ითქვას სიცოცხლის აშიც კი არის მისი დაზიანების ეფექტიდან გამომდინარე, ასეთი ძალიან ბევრი საბავშვო ბაღი აღმოაჩინეთ ჩვენ. ჩვენ აღმოაჩინეთ მდგომარეობა, როდესაც სამხედრო დაცებულების პერსონალის 70%-ს არ ჰქონდა ინფორმაცია თუ რა არის ბავშვზე მიმართ ძალადობა და რეფერირების რა სისტემები არსებობს სახელმწიფოში, როგორ უნდა რეაგირებდეს, როგორ უნდა მოხდეს მისი აღმოჩენა, ეს ბავშვი შეიძლება იყოს დისფუნქციური ოჯახიდან, განიცდიდეს ძალადობას, არ არის მსგავსი გამოცდილება. ჩვენ აღმოაჩინეთ ის მდგომარეობა, როდესაც მასწავლებელთა 70% თვლიდა, რომ ბავშვის აღზრდის ერთ-ერთი მეთოდი იყო ფსიქოლოგიური ძალადობა ბავშვზე. ან მაგალითად კვების შეზღუდვა, სათამაშოების არახელმისაწვდომობა სხვებთან შედარებით და 30-40% თვლიდა, რომ ბავშვის სხეულებრივი დასჯა იყო მისთვის უკეთესების მომტანი და რეალურად აღზრდის ერთ-ერთი მეთოდი. ანუ ჩვენ უნდა დავინახოთ მთელი კომპლექსურად არსებული გამოწვევები, ეს კანონი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხების დაძრვისთვის, მაგრამ ასევე ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ და დავინახოთ თუ რა მოცემულობა და რა ურთულესი გზის გავლა მოგვიწევს ჩვენ, რომ ის პრინციპები, რაც ბატონმა საშა ხალბატონმა ეკა მისაუბრა, რომ ბავშვი ჩადებული თითეული თეთრი და ინვესტიცია სახელმწიფოს მოგვიანებით დაუბრუნდება უკან ძალიან მნიშვნელოვნად და შექმნის იმ დემოკრატიულ საზოგადოებას, რომელსკენაც ჩვენ მივისწრაფით და გაცხადებული ნებას ამისოდ არსებობს. ამიტომაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კანონი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ როგორ აღმოფხვრის ეს კანონი, აი სწორად ამ დარღვევებს, ეს ამ კანონს ექნება მცდელობა, როდესაც ერთიანი საგანმანათლებლო და გარკვეულწილად სტანდარტების სისტემის შემოღების მცდელობა იქნება. თუმცა დავეთანხმები გამოთქმულ მოსაზრებებს, რომ მასწავლებელთა კვალიფიკაციის მეთოდოლოგიის შემუშავების, მათ შორის წვრთნის, მომზადების, გადამზადების პრინციპები უნდა იყოს უფრო მეტად სისტემატიზებული და ცენტრალიზებული. გულისხმობ შემდეგს, განათლების სამინისტროს ჩვენი წარმოდგენით უნდა ქონდეს სწორედ მათთან გადავალთ ახლა შეკითხვით. არამხოლოდ სტანდარტების შემუშავების და მისი დისტრიბუცია და განაწილება მუნიციპალიტეტებში, არამედ მათ შესრულებაზე რეალური კონტროლის მექანიზმის არსებობა. აი კოორდინაციის თემაზე ცალკეა კიდე აი გადაცემის ცოტა მოგვიანებით მინდა. და გარდა ამისა, კი ბატონო, მოგძანდით მიკროფონთან აუცილებლად. და დავასრულებ ერთ საბოლოოდ ასევე ვიტყვი და გარდა ამისა იგივე ყველა ჩართული სტრუქტურის, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს, განათლების სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, ასე რომ ვთქვათ, საინტერესო ჰიგიენური ნორმები, იქ ეკონომიკის სამინისტროს როლზეც არის საუბარი. ანუ რეალურად კანონი არის მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი, მაგრამ ძალიან კარგი ამ ჩვენი შეხედულებით კიდევ უფრო კარგი იქნება და ჩვენ ამასთან დაკავშირებით წარმოადგენია წინანდებები, რომელიც ჯერჯერობით განხილვის ეტაპებზე და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ჩვენ სახალხო დამცველის მიერ წარდგენილ წინანდებებში არარეალისტური ან განუხორციელებელი არაფერი არ არის და შესაძლებელია განათლების სამინისტროს ჰქონდეს უფრო მაღალი როლი ამ დაწესებული სტანდარტების იმპლემენტაციის მონიტორინგისა. და საბოლოოდ კიდევ ერთ მნიშვნელოვან რამეს ვიტყვი, ჩვენ ასევე ვფიქრობთ, რომ ამასთან დაკავშირებით იუნისეფთანაც გვაქვს კოორდინებული ურთიერთობა, შევისწავლეთ არაერთი ქვეყნის გამოცდილება, სადაც ძალიან მწყობრად და კარგად თან არსებობს პრინციპი, როგორც ცენტრალური მართველობისა და კონტროლისა სკოლამდელ სამხედრო დაწესებულებში და მუნიციპალური, ასე ვთქვათ, ავტონომია და დამოუკიდებლობა მისი ინფრასტრუქტურული და აღჭურვილობის კუთხით. ამიტომ თქვენი რეკომენდაციები რა იქნება ამ შემთხვევაში? ერთ-ერთი რეკომენდაცია არის ის, რომ მასწავლებელთა მომზადების, გადამზადების ერთიანი სისტემა უნდა შემუშავდეს, სადაც განათლების სამინისტროს ექნება მეტი როლი და რეალურად ასევე იმ პროცესებზე მონიტორინგი უნდა იყოს აუცილებლად, თუ როგორ ასრულებს ადგილობრივი მუნიციპალიტეტები და განათლების სამინისტროს მიერ ამ მონიტორინგის შედეგად გამოვლენილი რეკომენდაციები არ უნდა იყოს მხოლოდ რეკომენდაციების ხასიათზე და ჩვენ შეგვიძლია ვიმჯეროთ მათ სავალდებულო ბუნებაზე. ეს რა თქმა უნდა განხილვის და დამატებითი მსჯელობის შედეგად არის მიღწევადი და კი ბატონო, ნინო, მოკლე კომენტარი, შემდეგ ბატონ გიორგისთან გადავდივარ. ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რამდენ თავად გამოწვევა სკოლამდელი განათლების არის ხარისხი და აღმზრდელ პედაგოგების ხარისხი, მათი საქმიანობის ხარისხი. არ არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ და ამაზე ვიმსჯელოთ.
სკოლანდელი განათლების კანონის პირვანდელ ვერსიაში განათლების სამინისტროს უნდა მოემზადებინა და მთავრობისთვის დასამტკიცებლად წარედგინა აღზრდელ პედაგოგთა საქმიანობის დაწყებისა და პროფესიული განვითარების ეროვნული სისტემა. ეს იქნებოდა ერთადერთი გარანტია იმისა, რომ ხარისხი გაზრდილიყო სკოლამდელ დაწესებულებებში, პირველ რიგში საჯაროში. ერთადერთი გარანტია ეს შეიძლება ყოფილიყო, როდესაც იქნებოდა მკაცრად განსაზღვრული, რა განათლება უნდა ჰქონდეს აღზრდელს, რა განათლება აღზრდელ პედაგოგს, კონკრეტული სტანდარტი, ესეც სტანდარტი, ვინ შეიძლება იყოს მონიტორი ამ სისტემის და არა ის მართლა თავცარიელი ადამიანები, რომლებიც დღეს ბაღებში მონიტორინგს ატარებენ. ეს დღევანდელი ვერსიიდან არის გამქრალი. განათლების სამინისტროს ევალება შექმნას ტრენინგ მოდულები და ესეთი ტრენინგ მოდულები დღეს საქართველოში სხვადასხვა უნივერსიტეტებში ისედაც ბევრი არსებობს და კარგი დაუშვათ შექმნის კიდე განათლების სამინისტრო ამ ტრენინგ მოდულებს, მაგრამ ამის მე არის ყველაზე საინტერესო ჩანაწერი. ხელი უნდა შეუწყოს განათლების სამინისტრომ. რას ნიშნავს ხელის შეწყობა? იქნებ ვინმე მამიხსნას აქ. კი ბატონო, ამ შეკითხვაზე ხელის შეწყობა რას ნიშნავს? ნინო, შევინახოთ ამ შეკითხვაზე პასუხი, რადგან ბატონ გიორგის თხოვე რომ გამოსულიყო, რადგან ძალიან დიდი ხანია თქვენც იკვლევთ ამ მდგომარეობას ბაღებში და თქვენ მიერ დანახული სიტუაცია და თქვენი რეკომენდაციები და რა შენიშნებს თქვათ მისცემდით ახალ კანონ პროექტს? კი ბატონო. ვეცდები ძალიან მოკლედ თქვა, ხო? ესე იგი, ჩვენი ორგანიზაცია უკვე 7 წელია მხოლოდ რეგიონებში, ჩვენ თბილისში არ გვიმუშავია, დაახლოებით 200-მდე ეგრეთ წოდებული ალტერნატიული სასკოლო ცენტრი, ალტერნატიული სკოლამდელი განათლების ცენტრი ჩამოვაყალიბეთ. შესაბამისად, რეგიონებშიც, ასე ვთქვათ, სიტუაცია საკმაოდ კარგად ვიცნობთ. ასევე ვიყავით აქტიურად ჩართული ამ კანონპროექტის, ასე ვთქვათ, შემუშავებაშიც და ერთმნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ისიც, რომ ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ დღეს, რაც მაგალითად 4 წლის წინ ამაზე საერთოდ არავინ არ ლაპარაკობდა, საჯაროდ მე ვგულისხმობ, ეს ძალიან კარგია და ის, რომ ეს რეფორმა იწყება. მე მინდა რამდენიმე საკითხს შევეხო თქვენის ნებართვით. კი ბატონო. ალბათ ძალიან შორს აგვიყვანს და ეს არ არის იმის დისკუსიის ადგილი, როგორი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, შერეულ ასაკობრივი ჯგუფი თუ ასაკო ორივე აქვს თავისი, ასე ვთქვათ, არგუმენტი. მაგრამ ზუსტად იქ მივდივართ, რომ ხო არ შევზღუდავთ მრავალფეროვნებას. ანუ მე არ ვეთანხმები არც იმაზეს, რომ მაგალითად არ უნდა იყოს რეგულირებული კერძო. აუცილებლად ჩემი აზრით უნდა მოხდეს კერძო ავტორიზების, ასე ვთქვათ, სისტემაში და გარკვეული, ასე ვთქვათ, სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს, მაგრამ ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში არის მივიღოთ შედეგი, ხომ? ანუ იყოს ბავშვი სკოლაში წასვლისთვის მზად. ამ შემთხვევაში როგორ ვამოწმებთ აი ამ შედეგს? ერთი მიდგომა არის ასეთი და ეს გარკვეულწილად ლეიტმოტივად გასდევს კანონ პროექტს, რომ ჩვენ ავაწყოთ პროცესი და ეს თავისთავად მიგვიყვანს შედეგამდე. განსაზღვროთ, რამდენი საათი უნდა მუშაობდეს აბავშვო ბაღი, როგორი უნდა იყოს იქ პედაგოგის კვალიფიკაცია, რა უნდა ასწავლონ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ასაკობრივ ჯგუფში და ასე შემდეგ. როგორ უნდა იკვებებოდნენ, როგორ პირობებში უნდა იყვნენ და ეს თავისთავად მიგვიყვანს იქამდე, რომ ბავშვი, ასე ვთქვათ, სკოლისთვის იქნება მზად. თუმცა არსებობს მეორე, რომ შეამოწმო შედეგი. ანუ შეამოწმო ის, თუ არის თუ არა ბავშვი მზად სკოლისთვის და დაუშვა მრავალფეროვნება და მრავალფეროვანი შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, წინარე პერიოდში. ეს ერთი შეიძლება იყოს და კონდეს ამისი, ასე ვთქვათ, მზაობა თუ მოლოდინი, რომ პროცესი მიგვიყვანს შედეგამდე და მეორეც იყოს, რომ ჩვენ დაუშვათ ის, რომ არ ვაკონტროლოთ ესე მკაცრად პროცესი და ვუყუროთ შედეგს და შესაბამისად შემდეგ შევიწოვოთ კორექტი. რაღაც შევიწოვოთ. ხო, ანუ აი აქ არის გარკვეულწილად საფრთხე და ალბათ ეს იწვევს აი ამ შიშსაც, რომ ხო არ დაიხურება რაღაცა, ხო არ იქნება. შესაბამისად, ალბათ გარკვეული მუშაობა ამის განსამარტავად
საჭიროა. Პირველი ეტაპი და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩემი აზრით იყო აი ამ კონცეფციის გაცნობა. იმისი გაცნობა, რომ სახელმწიფომ აღიარა ძალიან მნიშვნელოვან პრიორიტეტად სკოლამდელი განათლება და ამას ყველა მიესალმა. მეორე არის უკვე ალბათ საუბარი იმაზე, თუ რას და როგორ შედეგს როგორ ვამოწმებთ. აქ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ის სტანდარტები, რომელზეც ახლა მიმდინარეობს მუშაობა, ხო? კერძოდ და განათლების სტანდარტი, პედაგოგის გარემოსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქაც საფრთხეა, რომ შეიძლება ყველაფერი ინფრასტრუქტურას ჩამოეკიდოს. მე მაგერ დღეს ჩამოვედი ქუთაისიდან, სადაც ჩვენ მქონდა ერთ-ერთ პროექტს ვიწყებთ ახალს და შეხვედრა იქ ბაგაბაღების გაერთიანების ხელმძღვანელებთან პედაგოგ ასე შემდეგ. და ერთ-ერთი რაც ვთხოვეთ მათ თავიდან იყო ის, რომ მათ დაეხატათ იდეალური ბაღი, როგორია მათი აზრით იდეალური ბაღი. და უმეტეს ნახატში ბავშვი საერთოდ არ იყო, იცით? აქ იყო დახატული ლამაზი შენობები, ვთქვათ, რამდენი ოთახი იქნება, როგორ იქ პედაგოგი მთავარია. იმა შეიძლება გუბეშიც ათამაშოს, ასე ვთქვათ, ბავშვი და მისი ბავშვი თამაში თვითარდება და მისი განვითარება ჩვეულებრივად. მე იმაზრს ვერ დავეთანხმები, რომ გადამწყვეტია როგორი იქნება ინფრასტრუქტურა. Ну 70-იანი წლის არ შეიძლება, ну იქაც შეიძლება ბავშვი განვითარდეს. თავარია როგორი პედაგოგი ექნება და როგორი, მოდი ესე ვთქვათ, ბანალური ფრაზა, როგორი სათამაშო ექნება რა. ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა და ჩემი აზრით ამაზე ყველამ უნდა მოახდინოთ კონცენტრირება რა. და ბოლო-ბოლო საბავშვო ბაღები 100 წლის წინ არ იყო. საბავშვო ბაღები და ქარხნები საქართველოში ერთად გაჩნდა. შესაბამისად ეს მიდგომები, ის რაც ბევრ პედაგოგს გამოყვა, ეს არის გარკვეული აი ქარხნული მიდგომა, ხო? ნუ რაღაცნაირად სკოლაში ძარი დაირეკა, წავედით ერთი ასაკი, ასე შემდეგ. შეიძლება ეს შესაძლებელია და შეიცვალოს. შეიძლება ვთქვათ, რომ ამას დრო ჭირდება, ვთქვათ, რომ ახლა ამისთვის მზათავართ, მაგრამ ჩემი აზრით ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და მე ძალიან მიხარია, რომ აგერ პარლამენტიც მზად არის იმისთვის, რომ ეს დისკუსიები გაგრძელდეს და ესეთი, ასე ვთქვათ, ღიაობაა გამოხატული. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი. მე კაპიტანმა ჯერ ნინოს უნდა მივცე აუცილებლად სიტყვა, იმიტომ რომ ის კითხვა, რომელიც ნინომ დასვა აუცილებლად განათლების სამინისტრომ, პირველ რიგში ალბათ ახლა ჩვენ აღზრდელზე უკვე იმდენი ვისაუბრეთ, ჩვენმა სტუმრებმა ხაზი გაუსვეს, რომ საბაზისო განათლებას როცა იღებს ადამიანი, აღზრდელი იქ არის აბსოლუტურად უმნიშვნელოვანეს ფიგურა. და როგორ არის განათლების სამინისტრო მზად ამ თქვა ახალი კანონპროექტისთვის და რა მზადდება სამინისტროში აღზრდელების გადამზადებასთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მე წარმოვადგენ ამ შემთხვევაში მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრს. ამ შემთხვევაში უშუალოდ განათლების სამინისტრო UNICEF-ის მხარდაჭერით მუშაობს პირველ რიგში აღზრდელ პედაგოგის სტანდარტზე, რომელიც ამ შემთხვევაში მისცემს დასაბამს, თუ როგორ უნდა მომზადდნენ იგივე საბაკალავრო დონეზე შემდგომში უკვე აღზრდელ პედაგოგები. ამავდროულად, ასე ვთქვათ, შემუშავდება სამომავლო ტის ჩარჩო, რომელიც იქნება იგივე პროფესიულ დონეზე და რომელიც ეხება აღზრდელს, რომელიც იქნება აი ტრენინგ მოდულები, რომელზეც ნინო ამბობდა, არსებობს ხო? ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, პირველ რიგში, ასე ვთქვათ, ანუ საფუძველი რის რაზედას დაყრდნობით შემუშავდება შემდგომ ტრენინგ მოდულები. არსებულ კანონში, ჩანაწერში არის, რომ მეთოდისტები იზრუნებენ ამ შემთხვევაში აღზრდელ პედაგოგთა და აღზრდელთა, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის გავითარებაზე. ამ შემთხვევაში პრინციპში განათლების მასწავლებელთა პროფესიული გავითარების, ასე ვთქვათ, ცენტრთან თანამშრომლობით ამ შემთხვევაში მოხდება ზრუნვა სწორედ აღზრდელ მეთოდისტთა, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის ამაღლებაზე, რომელიც ამ შემთხვევაში სავარაუდოდ უნდა მოიცავდეს არამხოლოდ, ასე ვთქვათ, კონკრეტულ მეთოდოლოგიას, არამედ ასე ვთქვათ, სატრენინგო უნარჩვევებსაც, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გარკვეული ცოდნის გადაცემა მოხდეს. ალბათ ამეთანხმებით, რომ ყველა ადამიანი ვერ იქნება აღზრდელი. ამას გარდა ვთქვათ, რაღაც კვალიფიკაციისა და ცოდნისა, კიდევ ჭირდება ის რაღაცა მულტიკვალიფიციური უნდა იყოს საბავშვო ბაღის აღზრდელი. მე ასე ვფიქრობ, გარკვეული უნარები, ის ფსიქოლოგიც უნდა იყოს, ძალიან ბევრი ისეთ თვისებას უნდა ფლობდეს, რაც ბავშვებთან კომუნიკაცია ითხოვს ამ ტიპის ვთქვათ უნარების ქონას. იქნება თუ არა
გათვალისწინებული, ვთქვათ, მთელი საქართველოს მასშტაბით, აი ამ რესურსის გადახედვა და თუ საჭირო გახდება, ვთქვათ, იმ ადამიანების გადამზადება, ან სრულიად ახალი რესურსის, ვთქვათ, აღზრდა თავიდან, რომელიც შევა ბავშვებთან და, ვთქვათ, ახალი კანონპროექტის მიხედვით მიიღებს ამ პროცესში. ამ შემთხვევაში განსაზღვრულია, რომ მოხდება ასევე დადგენა სერტიფიცირების წესის, რომელიც იქნება მეთოდისტებისთვის ან აღზრდელ პედაგოგებისთვის. აქედან გამომდინარე, პრინციპში ასევე საუნივერსიტეტო დონეზე მომზადება მოხდება თავიდან, ანუ იმ ადამიანთან, ანუ ისინი, რომლებიც, ვთქვათ, სტუდენტები იქნებიან, გაივლიან და დაავთავრებენ, ასე ვთქვათ, შესაბამის კვალიფიკაცია ეს მიიღებენ თამამდროულად მოხდება ზრუნვა უკვე არსებული ასე ვთქვათ კადრების მომზადებაზე, ხო? რაც ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და პრინციპში ყოველთვის ამ დროს არის ხოლმე გათვალისწინებული იგივე ბავშვის ფსიქოლოგიის კომპონენტი, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. გათვალისწინებული ყოველთვის არის, რამდენად არის რეალობა შესაბამისი იმასთან, რასაც ვითვალისწინებთ. მე მაინტერესებს ასევე ვინ იქნებიან ტრენინგები, ტრენერები, უკაცრავად, ანუ ადამიანები, რომლებიც მოამზადებენ ამ ახალ კადრებს. ამ შემთხვევაში პირველ ჯერზე, ასე ვთქვათ, ჩვენ მქონდა გამოცდილება მუშაობა ის სასკოლო მზაობის პროგრამასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, აღდგენილ მეთოდისტების გადამზადებასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში ტრენერები იყვნენ, ასე ვთქვათ, სკოლამდელი განათლების ექსპერტები, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ასევე ჩართული პროგრამის შემუშავებაში და ამის შემდგომ უკვე ხდებოდა აღნიშნული ცოდნის გადაცემა მეთოდისტებისთვის და შემდგომ ის მეთოდისტები, რომლებიც, ასე ვთქვათ, მუშაობენ ხანგრძლივად და აქვთ ამის გამოცდილება, ისინი უკვე მუშაობდნენ, ასე ვთქვათ, თავის აღზრდელებთან. ამ შემთხვევაში პრინციპში ამ ტიპის გამოცდილებას აქვს, ასე ვთქვათ, კარგი პრაქტიკაც იმ კუთხით, რომ ასე ვთქვათ, როდესაც შიდა კადრი ზრუნავს, ასე ვთქვათ, საკუთარი კადრების გაძლიერებაზე, ამავდროულად ის უკეთ ხედავს მათ, ასე ვთქვათ, სპეციფიკას და ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, იმ ინდივიდუალურ თავისებურებებს, რომელიც აქვს, ასე ვთქვათ, ყველა ბახს და ანუ ამ შემთხვევაში შესაძლოა მათი თანამშრომლობა უფრო მუდმივი და ასე ვთქვათ, უშუალოდ ასე ვთქვათ, საჭიროებებზე ორიენტირებული იყოს. თქვენ ფიქრობთ, რომ არსებობს ეს რესურსი საქართველოში, რომ ჩვენ ვთქვათ, აი ერთი წლის თავზე, როცა ვთქვათ, კანონპროექტი შევა ძალაში, ჩვენ კონკრეტული სურათი გვექნება? Ну, в общем, тхваше ეს ექნება ძალიან შრომატევადი და ამავდროულად, ასე ვთქვათ, ხანგრძლივი მუშაობა გამოდინება. კომენტარი გნებავთ მე ვერაფერს ვერ დაგტოვებ კომენტარის გარეშე და შემდეგ უკვე გადავდივარ ჯანდაცვის სამინისტროსთან. არა, ჯერ მარიკას უნდა დაკომენტარო. მე მქონდა ქალბატონმა ნინომ რომ თქვა განათლებასთან დაკავშირებით, მე ვთვლი რომ სკოლამდელი სფერო არის უფრო უნარების ფორმირებაზე ორიენტირებული. განათლება არის სკოლის ასაკის პრიორიტეტი, ანუ ბაღმა უნდა ისრულოს არა განათლებაზე ბავშვების, არამედ უნარების ჩამოყალიბებაზე, რომ მე ბავშვმა განათლებაში შეუწყობს ხელს, ან უნარები რომ განვითარდება, ყველა მნიშვნელოვანი უნარი, რომელიც ჭირდება ბავშვს, ვითარდება ბაღის ასაკში. ამ უნარებს რომ მოიპოვებს, მერე უკვე ის არის მზად იმისთვის, რომ სკოლაში მიიღოს კარგი განათლება. ანუ ამოსავალი ეს უნდა იყოს უნარებზე მუშაობა, უნარების განვითარებაზე და მხოლოდ შემდეგ უკვე სკოლის პერიოდი. რა თქმა უნდა. რა პარალელურად ვითარდება, რა თქმა უნდა, ინტელექტიც, მაგრამ მთელი ორიენტაცია აღზრდელების და სკოლამდელ ასაკთან მომუშავე ბავშვებთან შემხები ადამიანების უნდა იყოს მიმართული უნარების განვითარებაზე. ყველაფერი უნდა იყოს აწყობილი უნარების განვითარებაზე. ეს არის სოციალური უნარი, კონცენტრაციის უნარი. გრძნობის ორგანოები უნდა განვითარდეს ისე, როცა კარგად, რომ გრძნობის ორგანოების საშუალებით ბავშვი ეცნობა გარესამყაროს. ანუ ყველაფერი ამაზე უნდა იყოს ორიენტირებული და არა ინტელექტის განვითარებაზე. როცა ბავშვი ამაზე არის დიდი ყურადღება გამახვილებული, შემდეგ ის ბავშვი ძალიან კარგად ახდენს ორიენტაციას სკოლაში. აღარ უჭირს კონცენტრაციის მოკრება, რომ 45 წუთი კარგად იჯდეს გაკვეთილზე. აღარ უჭირს მასალის ათვისება, იმიტომ რომ იმას აღარ უჭირს კომუნიკაცია არც პედაგოგთან, არც თანაკლასელებთან. მას აქვს უკვე იმისი უნარი, რომ იყოს სკოლისთვის მზად. როცა ბაღის ასაკში ხდება ამ უნარებზე მუშაობა. ძალიან სწრაფი კომენტარი მე ქალბატონმა მაია მინდა, რომ ამ სწორედ ამ კითხვას უპასუხოს, რამდენად არის კანონპროექტში ეს გათვალისწინებული. ნინო დაასრულე და მე ქალბატონმა შემთხვევაში უბრალოდ დავაზუსტებ. მართლაც რამოდენიმე წლის წინ UNICEF-ი დაეხმარა განათლების და მეცნიერების სამინისტროს ადრეული ასაკის ბავშვთა განათლების და განვითარების სტანდარტების შექმნაში.
Ну, ეს რასაკვირველია, სარეკომენდაციო ხასიათის იყო, იმიტომ რომ ამ სტანდარტების დანერგვაში რეალურად კანონი არ არსებობდა და არც არავის არ ავალდებულებდა, თუმცა ეს იყო რაღაცნაირად ძალიან ინოვაციური, რომ გაჩნდა პირველი გაგება იმისა, თუ რა არის სტანდარტი და რა, ასე ვთქვათ, მიზნებს, რა მიზნები უნდა ქონდეს ამსდელ პედაგოგს და რას უნდა აკმაყოფილებდეს ბავშვების უმრავლესობა სხვადასხვა ასაკში და რასაკვირველია სტანდარტის მთავარი პრინციპი იყო ეს ფასეულობა, ღირებულება, უნარები და რასაკვირველია ცოდნა, რაც ჩვენს კანონში ვლინდება განათლების სახით. ანუ ეს არის რაღაც კომპლექსური მიდგომა, რომელიც ბავშვის ჰარმონიულ განვითარებას უწყობს ხელს და გავიმეორებ ისევ და ისევ, ეს არის როგორც ფასეულობა, ღირებულება, ცოდნა, თავისთავად და უნარები, სხვადასხვა უნარჩვევებით. როდესაც სტანდარტებზე ვლაპარაკობთ, რასაკვირველია ეს არის ძალიან დიდი ინოვაციური საკითხი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი ამ კანონისა, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს სისტემა მხოლოდ სტანდარტების არსებობით არ შემოიფარგლება, ის ვითარდება, ეს არის განათლება, რომელიც მუდმივად განვითარებადი, ასე ვთქვათ. ანუ არ განაცალკევებთ უნარჩვევებს, უბრალოდ სტანდარტი ადგენს იმ მინიმალურ ხარისხს, რომელსაც გარემო და პედაგოგი თუ ნებისმიერი ასე ვთქვათ სპეციალისტი უნდა აკმაყოფილებდეს და ეს უნდა იყოს ბავშვის ინტერესით გათვალისწინებული და რასაკვირველია სახელმწიფოს მთავარი ვალდებულება არის უზრუნველყოს ხარისხიანი გარემო და სერვისი ბავშვისთვის როგორც კერძო ასევე საჯარო ბაღში, მაგრამ სტანდარტები რეალურად ხელს უწყობს უკვე შემდგომ პედაგოგიური პროგრამების განვითარების და ჩამოყალიბების, რომელიც შესაძლებელი არის უკვე განვითარდეს სხვადასხვა პროფესიული ორგანიზაციების მიერ, განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიერ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სტანდარტები არსებობდეს, რის საფუძველზეც მოხდება ავტორიზაცია სხვადასხვა პროგრამების და რასაკვირველია, არც ერთი კერძო ბაღი არ შეიზღუდება თავის პროგრამაში, პედაგოგიურ მიდგომაში, თუ კი ის აკმაყოფილებს იმ მინიმალურ ეროვნულ სტანდარტებს, რომელიც გაწერილი იქნება აბსოლუტურად ბავშვის ინტერესისდან გამომდინარე. გავლენათი, აუცილებლად მინდა კითხოთ უკვე ჯანდაცვის სამინისტროს მონაწილეობა ახალი კანონპროექტის საკითხში, როგორი მზაობა ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტროში და ვინ იქნება უშუალო მაკონტროლებელი სანიტარულ ჰიგიენურ, ვთქვათ, მდგომარეობაზე ნებისმიერ ბაღში, საჯაროში, ასევე კერძოში, როგორც გაირკვა, ეს ყველაფერი მაინც საქართველოს მასშტაბით იქნება სრულიად ერთი ყველა ბაღისათვის. მოგესალმებით. ახლოს მიკროფონი თუ შეიძლება. მოგესალმებით. მინდა მოგახსენათ, რომ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო ყველა ეტაპზე კანონპროექტის მომზადებისა ძალიან აქტიურად იყო ჩართული აღნიშნულ პროცესში და ძალიან, ესე ვთქვათ, აქტიურად თანამშრომლობდით UNICEF-თან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხვადო მათ ამ კანონპროექტისათვის. არის თუ არა რაიმე ისეთი რეკომენდაცია, რომელსაც მისცემდით ასეთ შემთხვევაში ამ კანონპროექტში გასათვალისწინებლად? არსებობს ასეთი? პრაქტიკულად ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ყველა რეკომენდაცია კანონპროექტის მომზადებისას, პრაქტიკულად ყველა რეკომენდაცია იქნა გათვალისწინებული. მოგეხსენებათ, რომ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს კომპეტენცია ბავშვთა და მოზარდთა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ეს უკავშირდება პოლიტიკის შექმნას ამ მიმართულებაში და შესაბამისი, რაც უკავშირდება ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობას, შესაბამისი ნორმატიული აქტების მომზადებას. პრაქტიკულად ამ მიმართულებითაც უკვე ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ UNICEF-თან, უკვე მზადდება ის დოკუმენტები ბავშვთა კვებასთან და სანიტარულ პირობებთან დაკავშირებით, რაც გათვალისწინებულია აღნიშნული კანონპროექტით. პირველადი ვერსია უკვე მომზადებულია ტექნიკური რეგლამენტის, ეს არის ნუტრიცია საბავშვო ბაღებში და წყალი სანიტარია და ჰიგიენა საბავშვო ბაღებში. მინდა სიამაყით აღვნიშნო, რომ ასევე UNICEF-ი გვეხმარება, რომ მომზადდეს შესაბამისი ეგრეთ წოდებული გაიდლაინით, რომელიც დაეხმარება ბაღებს, საბავშვო ბაღებს, რომ მოახდინონ იმპლემენტაცია ძალიან მარტივად ამ დოკუმენტების თავიანთ გარემოში და ამ დოკუმენტებზეც უკვე პირველადი ვერსიები არსებობს და ალბათ ბოლო ვერსიები
ძალიან მალე იქნება კანონპროექტის მიღების შემდეგ მზად და მოხდება შესაბამისად მათი შესაბამისი აქტით, მთავრობის აქტით დამტკიცება. Და ბევრჯერ გაიჟღერა აქ, რომ რომელმა დაწესებულებებმა უნდა უზრუნველყონ ის სტანდარტები, რასაც ქვეყანა ადგენს. Მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს მოვალეობა დაადგინოს ერთიანი თამაშის წესები, ანუ მინიმალური მარეგულირებელი გარემო, რომელიც თანაბრად ვრცელდება როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორზე. სახელმწიფოს მოვალეობა უზრუნველყოს ყველა ბავშვის უსაფრთხო გარემოში, ასე ვთქვათ, აზრდა და მათთვის მინიმალური იმ განათლების მიცემა, რასაც სახელმწიფო ვთქვათ აღიარებს და თვლის, რომ ეს არის მინიმალური სტანდარტი. ნებისმიერ დაწესებულებას, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო დაწესებულებას უფლება აქვს, რომ შესთავაზოს გაცილებით მარტივი, მაგრამ სახელმწიფომ უნდა დააწესოს აუცილებლად მინიმალური ზღვარი ამისთვის. გასაგებია ქალბატონინო, გიორგი, მცირე კომენტარი და ქალბატონინოსთან გადავდივარ შემდეგ. გნებავთ, გამობრძანდით მიკროფონთან, გნებავთ ადგილიდან. კი ბატონო. Ორი რაღაცა მინდა, რამდენად ჩვენ ვლაპარაკობთ არამხოლოდ კანონპროექტზე, არამედ სფეროს რეფორმაზე. ერთი მინდა, რომ დაუბრუნდე იმას ბატონმა საშამ, რაც თავიდან თქვა და რაც აღმზრდელ პედაგოგის, როგორც პედაგოგის, ასე ვთქვათ, რანგში აყვანას, ანუ აპგრეიდს ეხება. მე მგონი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე უნდა ვზრუნავდეთ და ეს პირდაპირ უკავშირდება იმასაც, თუ რატომ ვერ და არ შეუძლია განათლების სამინისტროს, ვთქვათ, პირდაპირ ჩადოს თანხები პედაგოგების, ბაღის პედაგოგების გადამზადებაში, სანამ იმათ მიწებებული ექნებათ, ასე ვთქვათ, აღმზრდელიც. მანამდე ეს განათლების სამინისტროს კომპეტენციიდან მუნიციპალიტეტის კომპეტენციაშია და ნუ შესაბამისად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ იყოს გაყოფილი და იყოს პედაგოგი, რომელსაც აქ იყო საუბარი, რომ ვალდორფის სკოლა მაგალითად იქ უფროს მასწავლებელს და ასე შემდეგ ეძახის სხვა მეთოდიკას სხვას, მაგრამ იყოს ერთი, ასე ვთქვათ, უფროსი და ვარქვათ პედაგოგი და იყოს, გნებავთ ძიძა, გნებავთ აღმზრდელი, ხო, ეს ორი ადამიანი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე, რასაც მინდა ასევე ვისურვებდი, რო არ იყოს ეს 9 საათიანი სავალდებულო მომენტი, რაც სხვა პრობლემებთან ერთად, აი როცა პედაგოგის მნიშვნელობაზე ვსაუბრობთ, მას აღარ უტოვებს დროს, რომ იმუშაოს თავის თავზე და იმუშაოს ბავშვის შეფასებაზე. ანუ ის მთლიანად იქნება და არის მხოლოდ პროცესში ჩართული და აი შედეგის, ასე ვთქვათ, რომ დაფიქრდეს ან და მოემზადოს ან და აი ამისთვის დრო უკვე ნაკლებად რჩება. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ეს არ იყოს, ასე ვთქვათ, სამომავლოდ შეიძლება რომ იქნება კონდეს სხვა ისიც, იმიტომ რომ პედაგოგი მართლა არის და მასწავლებელი, მე მაინც ესე ვიტყოდი, არის მთავარი ფიგურა ბაღში და შობელთან მუშაობაშიც, ბავშვთან მუშაობაშიც მისი როლი არის გადამწყვეტი. ამიტომ მას უნდა კონდეს საკმარისი დრო, რომ თავის თავზეც და თავის განვითარებაზეც იმუშაოს. ერთხელ თუ ჩაუტარებთ ტრენინგს 5 წლის მერე ის უკვე. Ара, რა თქმა უნდა, თარეს არის პროცესი, მუდმივი პროცესი. ნინო, თქვენთან გადმოვდივარ ახლა შეკითხვით. თქვენ რას ხედავთ თავარ ხარვეზად და თქვენ რა რეკომენდაციები გექნებოდათ ამ კანონპროექტისთვის? მოგესალმებით. ამ კანონპროექტის დაწერის შემდეგ, ანუ ჩვენ სამუშაო ჯგუფში ვიყავით აქტიურად ჩართულები. ხარვეზებს ალბათ უფრო პრაქტიკა გამოაჩენს. არაფერ არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ ამ კანონის არსებობა ჩვენთვის, მუნიციპალიტეტისთვის არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. და ჩვენ როდესაც ჩავიხედეთ კანონპროექტში, ვიცანით ძალიან ბევრი ჩვენი საქმიანობა ამ კანონის მუხლებში. რაც იყო ძალიან კარგი, ანუ ჩვენ ამ ყველაფერს ვახორციელებთ ისე, რომ არ გვაქვს კანონი, მაგრამ გვზნობთ ვალდებულებას და გვზნობთ ამის საჭიროებას. რაც შეიძლება, არაფერ არ შემიძლია არ გავცე პასუხი ასაკობრივად ჩაშლილი ჯგუფების საკითხს. რამდენადაც პრაქტიკულად ყოველდღურად მოქვს ამასთან შეხება. კერძო ბაღებისგან განსხვავებით, საჯარო ბაღები, რა თქმა უნდა, ვართ უფრო დატვირთულები. ანუ ჯგუფები არის უფრო გადავსებული. ბუნებრივია, ძალიან ხშირად ხდება, რომ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების სივრციდან ახსაზრდელი გადის, ამოირიცხება და ახალი ირიცხება შემდეგ ამ სივრცეში. მნიშვნელოვანია სწორედ, რომ იყოს ასაკობრივად ჩაშლილი ჯგუფები, თუმცა
არის პრობლემა თუ იქნება ასაკობრივად შერეულად და კომპლექტებული ჯგუფებით. Ამის პრეცედენტები ჩვენს ბაღებშიც გვაქვს, ანუ საჯარო ბაღებში. Ერთი მარტივი კითხვა მიჩნდება, რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავის დადებით და უარყოფითი მხარე. Მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში სწავლების ბოლო წელს ბავშვი მოემზადოს სკოლისთვის. ბუნებრივია, ეს არ არის მეცადინეობა, რაღაცა იმპერატიული მოთხოვნა, ეს არის სხვადასხვა აქტივობების ფონზე. ალტერნატიული სწავლების გზებით ბავშვის მიყვანა შესაბამისი განათლების საფეხურამდე. Და ვერაფრით ვერ დავეთანხმები გამოთქმულ მოსაზრებას, რომ თუნდაც 2 წლამდე და იმ ასაკამდე, როდესაც ბავშვი არის ბაღის სივრცეში, არ ხდება მისი განათლება. Სწორედაც რომ ხდება და ეს არის ზუსტად განათლება და მე ძალიან მიხარია როგორც პროფესიით პედაგოგს, რომ ამას, ანუ სკოლამდელ აღზრდას განვიხილავს განათლების კომპონენტში. ხოლო რაც შეეხება კონკრეტულად თბილისის ბაღაბაღების მართვის აგენტოთვის, ეს სფერო არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა გითხრათ, რომ ყოველდღიურად ჩვენ მიმყოფებით კონსულტაციის გაწევის რეჟიმში. Ну, მიმდინარე სამუშაო შეხვედრებს, რასაც ხდები ხოლმე და ასაკობრივ ჯგუფებზე თუ შეიძლება დავასრულებ, ანუ როდესაც ბავშვი მოდის 5 წლის უკვე ბაღში, ასეთი ბავშვის მოხვედრა ასაკობრივად შერეულ ჯგუფში ვფიქრობ არ არის კარგი, იმიტომ რომ მან როგორღაც 6-7 თვეში უნდა მოასწროს შესაბამისი უნარჩვევების შეძენა და ხვეწა და შემდგომ სკოლისათვის მზადება. ხოლო ნინო, აუცილებლად უნდა კითხოთ, სტანდარტი გულისხმობს რაღაცას სანქციას, ანუ თუ სტანდარტს დაარღვევს, ამ შემთხვევაში რაღაც სანქცია უნდა არსებობდეს. რა შეიძლება იყოს გათვალისწინებული ამ დროს და რა შეიძლება დაემუქროს ბაღს, რომელიც თქვა სტანდარტს დაარღვევს? მნიშვნელოვანია ავტორიზაციის შეჩერება. Ну, ამაზე ალბათ კანონის კონფლიქტის ავტორები გაქცემენ პასუხს, თუ რას გულისხმობენ, თუმცა მნიშვნელოვანია სრულფასოვანი მონიტორინგი, ანუ ვინ იქნება ამ ბაღების მონიტორი. ეს არის ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა. იქნება თუ არა მათ კომპეტენცია იმის, რომ განახორციელონ მონიტორინგი. Ანუ აქედან გამომდინარე ვფიქრობ, ეს იქნება პირიქით პრივილეგიური და მნიშვნელოვანი ამ სფეროს განვითარებისთვის. მოდით ბოლო 5-6 წუთი შევინახოთ სწორედ მონიტორინგის თემისთვის აუცილებლად. გავუტანო ეგა. ნინოს უნდა და პატარა კომენტარი, შემდეგ ანასთან გადავდივარ. შეკითხვით თუ შეიძლება მივაწოდოთ მიკროფონს. ძალიან მოკლედ იმის შესახებ. ხო, მიკროფონი მივაწოდოთ ანას. ძალიან მოკლედ იმის შესახებ, რომ გასაგებია, რომ საჯარო ბაღებს ურჩევნიათ თვითონ, ეს უფრო ადვილია და გადაწყვეტილებებს მიიღებსაც ურჩევნიათ, რომ საჯარო ბაღებში იყოს ეს ასაკობრივი დაყოფა ისე როგორც არის დღეს. ამისთვის მარტივი ჩანაწერი შეიძლება გაკეთდეს, რომ საჯარო ბაღებში იყოს ესე და სხვა ალტერნატიულ თავისუფალ, ასე ვთქვათ, სივრცეს, რომელიც ქმნის ალტერნატიულ მოდელებს და ამითი ავითარებს ზოგადად სისტემას, მათ არ ჩაუკეტოთ ამის არ თუნდაც კონკურენციის თვალსაზრისით. ეს ერთი. ეხა მეორე, რაც შეეხება ნინოს ლაპარაკში იყო რა ერთი ძალიან ნიშანდობლივი რაღაც მენიშნა, როდესაც თქვა, რომ ჩვენ ამ კანონში დავინახეთ ძალიან ბევრი რამ ის, რასაც დღეს ვაკეთებთ. ჯერ არ შემილია ნამდვილად არ თქვა, რახან უფრო კრიტიკული ვარ ჩემ გამოსვლებში, ეს ნამდვილად არ ნიშნავს, რომ არ მივესალმები იმას, რომ ეს კანონი იქნება მიღებული, ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ოღონდ სამწუხაროდ, რაც მოხდა კანონის პირველადი ვერსიიდან იმ ვერსიამდე, რომელსაც დღეს იღებს პარლამენტი, ეს არის ის, რომ აი ამ ძალიან ხანგრძლივ პერიოდში თითქმის ყველაფერი, რაც იყო მასში რევოლუციური და მნიშვნელოვანი, ნელ-ნელა იქნა სხვადასხვა უწყებების მიერ ამოღებული, მათ შორის ისეთი საკითხები, როგორიც არის განათლების სამინისტროს უნდა შეემუშავებინა დირექტორთა პროფესიული სტანდარტი. ეს ყოფილიყო განათლების სამ ა მიკროფონი ძალიან კარგი თუ წერია, მოხარული ვარ უბრალოდ რომელიღაც ვერსიაში არ ეწერა. აქ მინდა კითხოთ, ხელმისაწვდომი განათლება რაც შეეხება, აი ეს მაინტერესებს თქვენ ჩართული ხართ ინკლუზიის თვალსაზრისითაც ძალიან კარგი ჩანაწერებია ამ კანონში, როგორც ანასუბელიან მაგნიშნა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლამდელი განათლება ერთვება ასე ვთქვათ, ძალადობის რეფერირების სისტემაში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ოღონდ რასაც არ განსაზღვრავს ეს კანონი და რა სავალალო მდგომარეობაც გვაქვს დღეს, რომ მუნიციპალიტეტებში არსებულმა სააგენტოებმა
თუ სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვანაირად ქვია ამ დაწესებულებას, ზოგი არის მერიის ერთ-ერთი განყოფილება ან დეპარტამენტი, ზოგი არის ცალკე სააგენტო. სხვადასხვა რეგიონში ეს ხდება სხვადასხვანაირად. იმიტომ რომ ეს კანონი არ განსაზღვრავს იმას, ვინ შეიძლება იყვნენ ეს ადამიანები, რომლებმაც უნდა განახორციელონ ბაღების მონიტორინგი, ვინ იქნებიან ეს ადამიანები, რა კომპეტენცია შეიძლება ქონდეს. მოდით ეს შეკითხვები ჩაინიშნეთ, ქალბატონო ეკა და ბოლოსკენ უკვე თქვენ მოგცემთ დროს, რომ აი ზუსტად ამ შეკითხვებზე პასუხი გავცეთ. ბატონო, შეიძლება შეიძლება მონიტორინგი ჩამიტაროს ადამიანმა, რომელმაც არ იცი ამ სისტემის შესახებ არა. ძალიან მოკლე კომენტარები ანასთან უნდა გადავიდე, ძალიან დაგვეჩაგრა ანაგის. როდესაც მოკლე კომენტარის სახით ვიტყვი, რომ ერთი საკითხი არის, რა თქმა უნდა, ის ადამიანები, რომლებიც დაკავებული იქნებიან ჩვენი მომავალი თაობების აღზრდა განათლების პროცესში, ამ დაწესებულებებში არის მნიშვნელოვანი და მეორე, როგორ და საიდან უნდა მივიღოთ ჩვენ შევსების ნაკადები. ანუ რეალურად თქვა საუბრობთ განათლების სამინისტროს და სახელმწიფოს უფრო მომეტებულ როლზე და თამამ ჩართულობაზე ამ პროცესების განხორციელებაში არის ის, რომ გარკვეულწილად სააღზრდო დაწესებულების პედაგოგთა მომზადების საუნივერსიტეტო საინსტიტუტო პროგრამები უნდა იყოს ალბათ წახალისებული და გარკვეულწილად უნდა წამოვიდეს უფრო არა დაუშვათ არა სპეციალობის მქონე ადამიანები, რამედ უშუალოდ ამ განათლების მქონე პედაგოგები და ამზადებს არის სასოციალო მნიშვნელოვანი, ჩვენ ვფიქრობთ, შორეულ ახლო და შედარებით საშუალო ვადიან. ანუ ამ კადრების აღზრდასაც გარკვეული პერიოდი დაჭირდება, რომლებიც შემდეგ უკვე შევლენ ბაღებში. დიდი მადლობა. ანი, თქვენი კომენტარი და ანასთან გადავდივარ. დიახ, ადრეული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებთან, ალტერნატიული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებთან დაკავშირებით წარმოქმნილ პრობლემაზე მინდა კიდევ ერთხელ გამომახვილო ყურადღება, იმიტომ რომ რასაც ახლა ვადევნებდი თვალყურს დისკუსიას, რაღაცნაირად თითქოს სადღეგრძელოებითაც კი ჟღერდა, რომ არა, თქვენ კარგები ხართ, თქვენ არ დაიხურებით, სხვებსაც მიეცემათ შესაძლებლობა რომ იფუნქციონირონ, თუმცა კანონ პროექტში კვლავ რჩება ჩანაწერი, რომელიც ხელს უშლის პირდაპირ ასეთ დაწესებულებებს. კვლავ, ხო, და ერთადერთი არგუმენტი, რაც გაჟღერდა, ფაქტობრივად არ არსებობს არგუმენტი, რომელიც იტყვის, რომ შერეული ასაკობრივი ჯგუფები ბავშვის საუკეთესო ინტერესების შესაბამისად არ არის, იმიტომ რომ არც არსებობს არანაირი სამეცნიერო მტკიცებულება სამისოდ. ერთადერთი არგუმენტი, რაც აქ გაჟღერდა, არის ის, რომ სახელმწიფო ბაღები ვერ შეძლებს ამ ტიპის მიდგომის დანერგვას თავიანთ სისტემაში და ამიტომ ეს ცვლილება უნდა მოხდეს თურმე კერძო ბაღების ხარჯზე. და აქ იყო საუბარი იმაზეც, რომ ეს არის ელიტური საუბარი, ელიტური დისკუსია, რაც ჩემთვის პირადად შეუწყვეტელი იყო, იმიტომ რომ მე არ ვთვლი, რომ ელიტის წარმომადგენელი ვარ და იმიტომაც გავუსვი ხაზი, რომ შეიძლება იმაზე მეცაც კი ვიხდი, ვიდრე შეიძლება შეეძლოს ჩემი ფინანსური შესაძლებლობის მქონე ადამიანს, მაგრამ ეს მიღირს, იმიტომ რომ ეს არის ჩემი არჩევანი და ფაქტობრივად მე ამ არჩევანს მართმევს დღეს სახელმწიფო. ამიტომ მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ვინმეს აქ ეს გამიზნულად სურს, რომ თქვა რომელიმე დაწესებულებას ან რომელიმე თქვა რაღაც მიმდინარე არეობას აღზდის სტილისას, თქვათ, რაღაცა სირთულე შეუქმნას გამიზნულად, მაგრამ რადგან ეს ასე გამოდის, მოდით არ მივიღოთ ისეთ კანონპროექტი, რომელიც აპრიორი ვიცით, რომ შესაცვლელი იქნება, რაც გამოიწვევს დამატებითი რესურსის დახარჯვას ბაღის მხრიდანაც, არასამთავრობო სექტორისგანაც, პარლამენტისგანაც. და ახლავე შევიტანოთ ცვლილება და ამისთვის მიუხედავად იმისა, რომ დღეს კანონპროექტი უკვე არის მესამე მოსმენის ეტაპზე, ჩემი ძალიან დიდი აქტიურობით და ჩემი კოლეგების მხარდაჭერით ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის თავმჯდომარე ზურა ჯაფარიძემ, არ ვიცი თქვენ იცნობთ თუ არა, უკვე ქალბატონო ეკა ამ დოკუმენტს შემოიტანა განცხადება თქვენ სახელზე, თხოვნით, რომ თქვენ ისარგებლოთ პარლამენტის რეგლამენტით გათვალისწინებული უფლებამოსილებით და მესამე მოსმენის ეტაპიდან ეს კანონპროექტი დაბრუნოთ მეორე მოსმენის ეტაპზე და იქნებ კიდევ აი ამ დისკუსიის საფუძველზეც, კიდევ გრებავთ კიდევ დამატებითი დისკუსიების საფუძველზე, იქნებ პარლამენტის სივრცეში დაინტერესებული მხარეების ჩართულობით, მხოლოდ აი ამის შემდეგ პარლამენტმა რაციონალური გადაწყვეტა, რომელიც სანამ ქალბატონი ეკაა პასუხს გაქცევთ, ანას უნდა დაუთმო ერთი წამით, ძალიან გთხოვთ, ანას უნდა მივცე ახლა სიტყვა, იმიტომ რომ ბატონმა საშამაც ახსენა, სიღარიბის ზღვარზე მყოფი ადამიანები, სოციალურად დაუცველი კატეგორია. აი ამ ადამიანებს თუ ითვალისწინებს ეს კანონპროექტი და რა იქნება მათთვის, ვთქვათ, მოიცავს თუ არა ამ ხალხს საერთოდ ეს კანონპროექტი? კანონპროექტი არის დაფუძნებული ინკლუზიურობის პრინციპზე.
Ano, ყველა ფერიაც ხდება სკოლამდელ დაწესებულებაში, აუცილებლად არის გამომდინარეობს ინკლუზიური განათლების პრინციპებიდან. ეს გულისხმობს ყველანაირ, ასე ვთქვათ, ყველა ტიპის ჯგუფის წარმომადგენლებს, ყველა საჭიროებას, გენდერულ განსხვავებებს, კულტურულ განსხვავებებს და ასე შემდეგ. ანუ ეს ნიშნავს, რომ მათ შორის მოიცავს ბავშვებს, რომლებიც შეიძლება განსხვავებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის ოჯახებში ცხოვრობდნენ. ესე ვთქვათ, კანონი არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ცალკეული ჩანაწერები გაკეთდეს, ვთქვათ, სხვადასხვა ჯგუფის შემთხვევაში, რაღაც ვთქვათ, რა სტანდარტები უნდა დავიცვათ და ასე შემდეგ. თუმცა, როდესაც ვმუშაობ ჩვენ სტანდარტებზე, იგივე ეს მრავალფეროვნების განსხვავებულობის საკითხები არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად გაეროს ბავშვთა ფონდმა უკვე დაიწყო საგანმანათლებლო სტანდარტების შემუშავება და ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც არის გამახვილებული ყურადღება. თუმცა აქვე მინდა დავამატო ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ძალიან დიდი სიახლე, რომელიც რეალურად ამ კანონმა შემოიტანა. და ესე ვთქვათ, არ ყოფილა ამაზე საკმარისად გამახვილებული ჩემი აზრით ყურადღება. ეს არის ჩანაწერი, რომ თითოეულ ბავშვს აქვს უფლება მიიღოს სკოლამდელი განათლება. აქამდე ეს ასე არ იყო. თქვენი თქმით, რომ არა, სავალდებულოს არ ხდის, მაგრამ მას ანიჭებს უფლებას, რომ მოითხოვოს. დღეს ძალიან ბევრი მსურველი არის, ვისაც სამწუხაროდ არ ეძლევა სკოლამდელ დაწესებულებაში აღზრდის და განათლების მიღების საშუალება. ამიტომ ეს შეიძლება ერთ წელიწადში, ესე ვთქვათ, ვერ მოხერხდეს, ის რომ ყველა ბავშვს მიუწვდებოდეს ხელი სკოლამდელ განათლებაზე, მაგრამ ანუ რახან სახელმწიფო იღებს ამ ვალდებულებას, იმედი მაქვს, რომ ეს ესე ვთქვათ, მალე რეალობად იქცევა. ძალიან დიდი მადლობა ანა და ქაბატონო ეკა თქვენ იმ დასმულ შეკითხვებზე რომელმაც აქ გაიჟღერა ქჩებათ წუთნახევარი სამწუხაროდ პროდიუსერი წუთნახევარში ვერაფრით ვერ მოასწრებ ხო ხო შეიძლება ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ შევიკრიბოთ ამ თემაზე უბრალოდ პროდიუსერი მანიშა წუთნახევარიც აღარ დამიკარგოთ გადავალ პირდაპირ საქმეზე მე ძალიან არ მინდა რომ რაღაც პოლიტიკურ დისკურსში გადავიდეს ისეთი ღირებული თემა როგორიც არის ბავშვები და მისი მომავალი ამიტომ ეს არც ადღეგრძელოა და ეს არც ის თემაა, რომელზეც ჩვენ შეიძლება მენტორული ტონით ველაპარაკოთ ერთმანეთს და ვასწავლოთ რა არის განათლება. ამიტომ ქაბატონ ნინო, მე გირჩევდით თქვენ, რომ ასეთ პოლიტიკური განწყობებისგან უფრო გათავისუფლებულ სივრცეში ჩახედოთ კანონპროექტის ბოლო ვერსიას და ნახოთ, რომ იქ ნამდვილად წერია, რაც თქვენ მედია გულწრფელად გაღელვებთ, დირექტორის საკვალიფიკაციო სტანდარტი როგორი უნდა იყოს, პროფესიული სტანდარტი, საკვალიფიკაციო მოთხოვნები, პერსონალის უნდა როგორი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ყველაფერი ის რაც ჭირდება ამ რეფორმას. ამიტომ ეს ნამდვილად წერია, მათ შორის წერია მონიტორინგის სისტემა, ის რაც არ ხდებოდა და საერთოდ არაფერი არ ხდებოდა ამ სივრცეში. ეს ყველაფერი არის როგორც გითხარით, რაღაც თვითდინებაზე მიშვებული. და კარგია რომ მე მგონი არ ვიცი ხა არავის მხრიდან არ მომისმენია რომ ეს არ გჭირდება რომ რეფორმა არ არის მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ ყველანი ვთანხმდებით ხო რომ ამაზე აბსოლუტურად ყველა ამიტომ ის რაც შემოდის აი ამ რეფორმით და კომპლექსურად მე ბატონ გიორგი სულად ვეთანხმებ ეს არის კომპლექსური რეფორმა რომელიც მთლიანად ეხება მთელ სისტემას სკოლამდელი დაწესებულების როგორც განათლების თვალსაზრისით რაც უმნიშვნელოვანესია ასევე სხვა აუცილებელი გარემო ფაქტორები, როგორიც არის ასევე აუცილებელი წინაპირობები, რომელიც უნდა ჰქონდეს ავტორიზაციის პროცესის დროს ბახს და ბავშვზეა ეს ყველაფერი მორგებული. შეიძლება მეტი რესურსი დავხარჯოთ, კიდევ ერთხელ ამბობ, როცა ბავშვების თანაფარდობა პირველად განისაზღვრა ამ პროექტით, რომ ამბობთ, რომ უნდა იყოს რაღაცა ზედა ზღვარი და გვინდა რომ ეს კიდე უფრო დავწიოთ. საუბარია იმაზე, რომ რაც უფრო ცოტა იქნება ბავშვი ამ ცირე ჯგუფის მნიშვნელობა გასაგებია რაც არის, რომ ინდივიდუალურ საჭიროებებზე მოვარგოთ ბავშვი, ბავშვის ინდივიდუალურ საჭიროებებს მოერგოს პროცესი და იყოს მეტად პოზიტიური მართვის შესაძლებლობა და ნაკლები დრო დაიხარჯოს სხვა რაღაცეებზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა პროცესი მივიყვანოთ ბოლომდე და ერთი არ მიწყინოთ, მაგრამ მე ბაღის წარმომადგენლებსაც ვუთხარი გულწრფელად და ძალიან მიკვირს ყველა იმ ადამიანისგან, ვინც ამბობს, რომ დაინტერესებულიყო ამ თემით, მუშაობდა ამ სფეროში, მოღვაწეობა სიტყვა უფრო ნაკლებად რო ვიხმაროთ უკეთესია, მგონია რომ ძალიან ისეთი გადაჭარბებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ საკუთარ როლს. მაგრამ იქნებ დავინტერესებულიყავით 2 წლის განმავლობაში, როცა ასეთი ცვლილება ხდება
და როცა ამ თემაში ხართ, აი ამ თემით ხართ და არ მიწყინოთ, ხ შეიძლება ძალიან ესე გამომდის, მაგრამ გულწრფელად გეუბნებით ჩემს გაკვირვებას და ბევრი იმ ადამიანის, ვინც ორი წელია ჩვენთან ერთად მუშაობს და ჩვენამდეც მუშაობდა, რომ როცა ესეთი მნიშვნელოვანი რეფორმა საჯარო ფორმატში მიმდინარეობს და საჯარო განხილვები ხდებოდა, ასეთ ვითარებაში ხო შეიძლება ამ წინადადებით ერთხელ მაინც ვინმე უკაცრავად ხელს უმიშლი დამასრულებინეთ. ჩვენ შეგვიძლია ეს დებატები გადავიტანოთ ყოველდღიურ რეალურ სივრცეში. ნინო დავასრულებ. ჩვენთან არ იყავით თქვენ ჩართული, მე არ ვიცი სად იყავით, ქალბატონო ნინო, მე ვიცი რომ ჩვენთან რა წინადადებებით შემოვიდა, ყველა განვიხილეთ და ეს საკითხი რომ დამდგარიყო უფრო ადრე, ისევე გულისხმიერად მოვეკიდებოდით, როგორც აი ამ მოკლე დროში, როგორც კი მომმართეს და მაშინვე იყო ჩემიგან რეაგირება, მიუხედავად იმისა რომ მაშინ არ ვიყავი ქვეყანაში, როცა თქვენი პირველი წერილი მივიღე, ასე რომ ჩვენ არ დავტოვებდით ამ საკითხს განხილვის გარეშე, მაგრამ გამორიცხავთ რომ კიდევ შეიძლება მიიღოთ. არ ეხლა მიღებულია კანონი მეორე მოსმენით პრინციპების დონეზე, მაგრამ არსებობს ჩანაწერი, რომელიც აძლევს შესაძლებლობას საგამონაკლისო წესით იმუშაონ შერეულ ჯგუფებში, მაგრამ ცირე ბავშვებით. აი ეს ცირე ბავშვები თუ შეიძლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ბახში არის ცირე რაოდენობის ბავშვი, ეს ხება სოფლის, თქვათ ალბათ უფრო პატარა თემის საბავშვო ბაღებს. ეს ვერ გავრცელდება. ძალიან დიდი ბოდიში უნდა მომიხანო. მე უკვე პროდიუსერმა მანიშნა, რომ ჩვენ უნდა დავტოვოთ ეთერის სამწუხარო და რომ ჩვენთვის მიმონიჭებული დრო უკვე ამოიწურა, თუმცა მე გთავაზობთ ასეთ რამეს. ჩვენ ყოველდღიურ რეალურ სივრცეში შეგვიძლია ძალიან სწრაფად ეკა, იმიტომ რომ ძალიან დრო არის საკმარისი იმისთვის. აი ეს მე ჩვენც ვისაუბრეთ ჩახვედრის დროს, ერთი წელი ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთი წელი დავამატოთ, იმიტომ ეს მუხლი გადადებულია გარდამავალდებულებში და ორი წელი იმისთვის, რომ ჩვენ ძალიან შვიდ გარემოში, ყოველგვარი პოლიტიკური კონტექსტის გარეშე ვისაუბროთ და შევიმუშაოთ ფორმულირება, რომელიც თქვენთვისაც იქნება მისაღები და ასე რომ შესაძლებელია ეს მოხდეს შემდეგ. დიდი მადლობა. ჩვენ როგორც მედია გაძლევთ პირობას, რომ ყოველთვის მზად ვიქნებით და ყოველთვის ვარ ღია იმისთვის, რომ დებატები მოვაწყოთ, დისკუსია მოვაწყოთ ამ თემაზე და რა თქმა უნდა, იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ისე გადაწყდება, როგორც ჩვენი მომავალი თაობისთვის, ბავშვებისთვის იქნება კარგი. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევს ჩვენ შრომით ხელს შეკრულებებს, შრომით უფლებებს და მინიმალური ხელფასის თემას განვიხილავთ, ასე რომ აუცილებლად გვიყურეთ მომავალ პარასკევს ზუსტად 10:00-ზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის ყველას.